საღამოშთობისა. პირდაპირ ეთერშია მედია კავშირი ობიექტივი. მე ვარ ჟურნალისტი ნიკა რატიშვილი და თქვენ უსმენთ და უყურებთ ორშაბათის ток-შოუს საზოგადოებრივი ექსპერტიზის დარბაზი. დღეს ჩვენი დარბაზის სტუმარი ბატონ გუბასანიკიძე გახლავთ. საღამოშთობისა ბატონო გუბას. უკვე თუ არ ვწდები, კარგი თქვენ ნახევარი გავიდა მას შემდეგ. თორითე და როგორც იქნა დღეს თქვენ ჩვენი სტუმარი გამოჩნდა გუბა სანიკიძე და ბუნებრივია პირველი კითხვა ჯერთი ფეხბედნიერად დაბრუნდით ქართულ პოლიტიკას 2012 წელს მაგრამ არა მაგას ვერ გაკადრებ და ჩემ თავსაც ვერ ვაკადრებ თუმცა რა თქმა უნდა პირველი კითხვა იქნება ეს რამ განაპირობა ასეთი დიდი პაუზა რა თქმა უნდა ამას აქვს პოლიტიკური მიზეზი მოგესალმებით. მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის. მე არ ვფიქრობ, რომ დიდი ხანი იყო რაღაც პაუზა, მე გეტყვით მიზეს რატომ იყო ეს ორთვიანი დუმილი არა მარტო ჩემი მხრიდან, არამედ ფორუმის მხრიდან. ჩვენ მქონდა გარკვეული კონსულტაციები იგივე ბიძინა ივანიშვილთან. ეს კონსულტაციები გრძელდებოდა ორი თვის განმავლობაში სხვადასხვა ინტენსივობით. და ჩვენ მიგვაჩნდა, რომ თავი მიზეზი ამისი არის ის, რომ როცა გამოჩნდები ხოლმე, აუცილებლად შეკითხვაზე პასუხი უნდა გასცე, ხო? ახლა შეკითხვას რო ღიად დატოვებ, ის უფრო ამძიმებს ვითარებას. ჩვენ ხო ახლა ეჭვები არ გვაკლია ჩვენ და ჭორები ფორუმს, ცხრაჯერ დაგვშალეს, გადაგვანაწილეს, გადმოგვანაწილეს, რა ვიცი, ბევრნაირი ჭორები იყო ჩვენს გარშემო, თითქოს და პარტიის დაშლას ვაპირებდით. ხო, გაყინვას და ასე შემდეგ რაღაცები. მთავარი მიზეზი იყო, რომ თვითონ სუბიექტივისთან ჩვენ ქონდა მოლაპარაკება ჩამოყალიბების პროცესში იყო. ამიტომ როცა ურთიერთობა უნდა გქონდეს, ხო, ჯობია იცოდე როგორ და რა ფორმით და ვისთანაც აქვს ურთიერთობა. ალბათ თქვენ იცით ამის შესახებ, რომ 15 თებერვალს მოხდება ბატონ ივანიშვილის პარტიის საინიციატივო ჯგუფის პრეზენტაცია. მე მაქვს ინფორმაცია, ვინ არის ეს ხალხი, უბრალოდ არ მაქვს ამის უფლება, იმიტომ რომ პრეზენტაცია აღარ იქნება ის, მე თუ წინას არ ვიტყვი. და რაღაცა ექსკლუზივს მაინც ველით. არა, არა, ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ წესი არ არის ასეთ, ხო, პრეზენტაცია ნიშნავს გაცნობას, წარდგენას, ხო? მე უბრალოდ შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან ღირსეული და კარგი ადამიანები არიან ახლა. წარმოდგენილი იქნებიან და ვარწმუნებ ნაცმოძრაობას, რომ ვერაფერს ვერ გამოუქვეყნებენ ისეთი ადამიანები არიან ამ საინიციატივო ჯგუფში. მოლაპარაკება დასრულდა ჩვენს და კოალიციას შორის. ჩვენ ვართ სრულუფლებიანი სუბიექტი კოალიციის. რატომ არ ხდებოდა კომენტირება, ხო, თქვათ იგივე ამ მოლაპარაკების, იმიტომ რომ იყო გარკვეული წინადადებები ორ მხრივ და ჩვენ ჩავთვალეთ საჭიროდ ორივე მხარემ, რომ ეს დაფარული ხო შეგვეკავებია, სხვათა შორის მოვახერხეთ, ახლა რაღაც ჭორები გამოდიოდა, რომელიც არაფერი არ გამართო, ვერც გაარტყეს სხვათა შორის ჭორებშიც ამ საქმეს. ორ მხრივ დუმილი იყო ჩვენს ურთიერთობასთან დაკავშირებით. ნუ ახლა გადაწყდა ეს ამბავი, ჩვენ ვაპირებთ, რომ სრული ინტეგრაცია მოხდეს ეროვნულ ფორუმის ამ ერთობაში. მოგეხსენებათ, ფორუმს საკმაოდ ძლიერი სტრუქტურები აქვს როგორც დედაქალაქში, ისე რეგიონებში და ახლა მიდის საორგანიზაციო საკითხების გარკვევა, რომ მოხდეს უმტკივნეულო ჩვენი ინტეგრირება ამ საქმიანობაში. გუბას, ის რომ ასე ხანგრძლივი იყო ეს მოლაპარაკებები, ჩვენთვის ესეც უკვე ინფორმაცია იყო, რადგან იწელება დროში მოლაპარაკებები. რომ მე ხანგრძლივი იყო, მე გითხარ თავარი მიზეზი. ჩვენ თქვენულად მოხდა რაღაც მოლაპარაკება ალასანიასთან, რესპუბლიკელებთან, ვიასთან, ტობასთან. ანუ რაღაცა პრობლემატური იყო. არა, არა, უბრალოდ ჩვენი მხრიდან იყო ასეთ პოზიცია. ჩვენ შეთანხმების დეკემბრის ბოლოს კახა შარტაუმ გააკეთა განცხადება, რომ ჩვენ ველოდებით
რომ სუბიექტი ჩამოყალიბდეს, ვთქვათ, ხელი არ შეუშალოთ ამ ჩამოყალიბებას. ყველაფერი ერთად არ ხდება ხოლმე, ხო, ვიღაცა ადრე შედის, ვიღაცა გვიან შედის, ახლა ეს აფერს არ ნიშნავს. ახლა ფორუმი ისეთი ორგანიზაციაა, რომელსაც თავის შეხედულებები აქვს სხვადასხვა საკითხზე. პრინციპებიც, რა თქმა უნდა, ხო, ახლა უპრინციპო ვერ იქნები ვერანაირად, ხო, ახლა გარკვეული ჩამოყალიბება ჭირდებოდა ჩვენს პარტნიორებს, ხო, ამ საკითხში. ისინი ჩამოყალიბდნენ, ჩვენ ჩამოყალიბებულები ვართ და დამთავრდა ეს ამბავი. მე არავთვლი, რომ ჭირდებოდა დაუშვათ გარკვეული ჩამოყალიბება. არა, ჩვენ შორის ურთიერთობას კი არ უნდა გარკვეული. უბრალოდ იქ უნდა ჩამოყალიბებული. რა თქმა უნდა, მაგას გულისხმობ და არაპირობი ურთიერთობა. იქ სამი სუბიექტი იყო, ვთქვათ, ალასანიას პარტია, რესპუბლიკელები, ბატონ ბიზნეს პოლიტიკური გუნდი. ჩვენ ველოდებოდით ბატონ ბიზნეს პოლიტიკური გუნდის ჩამოყალიბება. არა, სუბიექტები არიან ისინი, ისინი ცოტა სხვანაირი სტატუსით არიან. ხო, ნუ ველოდებოდით ჩამოყალიბებულიყო იქ ვითარება ახლა. ანუ კონსერვატორები და ხალხის პარტია, ეს სული ინტეგრაცია არ მომხდარა, თუ მათ ინტეგრირებული არიან? ინტეგრირებულები არიან, მაგრამ 4 სუბიექტიანი არის ახლა ეს გაერთიანება. ანუ და ისინი, აი რა სათვალო, ინდივიდუალურ რეჟიმში არიან ზვიადი და კობა. არაპარტიულ, არამედ ინდივიდუალურ რეჟიმში. უბას, სხვათაშორის, ყველაზე მტკივნეული მოარული ხმა, რაც გამოვიდა ამ ორი თვის განმავლობაში ამ მოლაპარაკებებიდან, იყო აი სწორედ რაზეც მე ძალიან ნერვიულობდი. საუბარი იყო და რატომ შევედით შეცნობაში, მამუკა არეშიძემ დაადასტურა ეს ინფორმაცია სუბიექტურ აზრში და აქედან გამომდინარე მე მაგალითად მივიჩნიე, რომ ეს ნამდვილად ესეა და ძალიან მეწყინა, გული დამწყდა. საუბარია გუბა სანიკიძე, შავიშვილი, რეზო და კახა შარტავა და მოდი გავყინოთ ინდივიდუალურ რეჟიმში ამ კოალიციაში და დროებით გაიყინება ფორუმი. ეს ჩემთვის იყო, აი როგორ გითხრათ, ეს ჩემთვის იქნებოდა მიუხედავად ჩვენი მრავალწლიანი მეგობრობის, ეს იქნებოდა ჩემთვის, მე ვერენაერ არგუმენტს ვერ მივიღებდი, რომ ამ სტუდიაში შემდეგ გეთქვა შენ, რომ ეს საქართველოს ჭირდება, არა მე გეთყოდი არა გუბაზეს, ალბათ შენ ჭირდება და კახას და რეზოს. იმიტომ რომ ეს იყო ჩემთვის ძალზე მტკივნეული, მიუხედავად იმისა, რომ მე როგორც ეგ პოტენციალური თქვენი ამომრჩეველი არ ვარ. საქართველოს წაართვა ფორუმი ან გაუყინო. ეს იქნებოდა დანაშაული. მოგახსენებთ, ამასთან დაკავშირებით, მამუკა ჩემი მეგობარია, ხანგრძლივი ურთიერთობა გვაქვს ჩვენ, მაგრამ მამუკა მაინც არ იყო საქმის ქვეშ. არ იყო, ყველა, დიახ, მე რა თქვა ამან, რომ არ ვიყავი. მამუკა ამ მოლაპარაკებაში არ მონაწილეობდა. მე გეტყვით იმასაც, რომ საკმაოდ დახურული იყო ეს ჩვენი ურთიერთობა. წრე, თქვათ, მონაწილე პირებისა ძალიან შეზღუდული იყო, ამიტომ არ არის გამორიცხული, რომ ნაკლები ინფორმაცია ქონოდა იგივე მამუკას, იმიტომ რომ ამ თემაზე საუბარი არ ყოფილა. ახლა გარკვეული ინფორმაციები გამოდიოდა, თითქოს ბიძინა ივანიშვილი ჩვენ გთხოვდა, რომ აი დაგვეშალა პარტია. არავითარი ამ დაგვარი არ ყოფილა გარწმუნებით. ძალიან კარგი, იმიტომ რომ ეს ნამდვილად ძნელი იქნებოდა თქვენთვისაც და ივანიშვილისთვისაც და კოალიციისთვისაც ამის პატიება. არა, პატიებაზეც არ არის საქმე, არა, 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 ხო, არა, სწორი იქნებოდა ეს საქმე, ასე ვთვლი, ხო. განწყობა ძალიან შეიცვლებოდა. გუბას, შენს თქვი, რომ ჩამოყალიბდა ბიძინა ივანიშვილი, ჩამოყალიბდა კოალიცია და 15-ში მოხდება წარდგინება, პრეზენტაცია საინიციატივო ჯგუფის. როგორ ფიქრობ, ეს საინიციატივო ჯგუფი, ასე ნაჩქარევად შექმნილი პარტია, ანუ ის სრული დატვირთვით იმუშავებს, როგორც პოლიტიკური პარტია საქართველოში, თუ ეს ვითარება სჭირდება, ეს აუცილებელია და ამიტომ მოდი დავაჩქაროთ? მოდით დავარქვათ ასე, ჯერ დაჩქარებული არ არის საკვა, ისე ვიმეორებ, ხო, ამდენი ხნის განმავლობაში. არა, თქვენი მოლაპარაკებები არ არის, მაგრამ ის დაჩქარებული. მოლაპარაკების, თქვათ, გარკვეულწილად ხანგრძლივობა გამოწვეული იყო არა რაღაც ჩვენ შორის გაუგებრობით, არამედ ზუსტად ამ პოლიტიკური გუნდის ჩამოყალიბებით, ხო? ახლა ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური ხო, ხო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ახლა ძალიან ბევრი ადამიანი მივიდა იქ, ხო? იქ ხდებოდა შეჯერება, ახლა გაცნობა, ახლა ბატონ ბიძინა არ იცნობდა ამ ადამიანებს პირადად, არცეც, ხო? ახლა უმეტესწილად მას ჰქონდა წარმოდგენა ტელევიზიებისა და პრესის საშუალებით, ხო, ამ ადამიანებთან. იქ მოხდა და
ესე იგი ადამიანი ერთი ადამიანის მოლაპარაკება მეორესთან ხანდახან პრობლემური ხდებოდა, როცა ადამიანების ჯგუფზე საუბარი მეტუმეტეს, ხო? ამიტომ ნაჩქარევათაც არ არის, ახლა ცხადდება საინიციატივო ჯგუფი, დამფუძნებელ ყრილობაზე არ არის ლაპარაკი. აი, რამდენი კაციისგან შედგება დაახლოებით? მე ხარ გიყვი პერსონალიები. ვერ გეტყვით მე თქვენ, ნუ 10-ზე მეტი უნდა იყოს წესით, ხო? ახლა 10-დან 20-ამდე. საბოლოო გადაწყვეტილებას მიიღებენ თვითონ ისინი. ახლა ჩვენ ამ საქმეში ვერჩევერ. ანუ ფორმალურად საჭიროა 15-ში მოხდეს წარდგინება, პრეზენტაცია. დიახ. და მე იწყება უშუალოდ უკვე პარტიული მშენებლობა მათი. კარგი, ეს მათი პრობლემა. ეხლა რა მაინტერესებს? სრულ მათი საკითხია ეს მათი. დიახ, მათი აქედან გამომდინარე. სრულ უფლებიანი სუბიექტი კოალიციის ეს ნიშნავს, რომ 4 პოლიტიკური პარტია. დიახ. აქ არ იქნება წინწაწეული ივანიშვილის პარტია? ანუ ქალბატონ ივანიშვილი ბუნებრივად არის ახლა მთავარი სუბიექტი ამ გაერთიანებაში, ახლა რა დასამალია? არის, რა თქმა უნდა. არის, რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური ორგანიზაცია. იერარქიები როგორ უნდა, ბიძინა ივანიშვილის და ქალბატონ ეკას პარტია და შემდეგ აი რესპუბლიკელები, ალასანია და ფორუმი. ეს როგორ პარიტეტული საწესი და ასე არ არის, რა თქმა უნდა, მთავარი სუბიექტი არის ბატონ ივანიშვილი. არჩენები ვართ ჩვენ კოორდინაციაში ერთმანეთთან. მე ხშირი მე ორჯერ შევხვდი მარტო პირადად ბიძინა ივანიშვილს, ერთხელ სურთავში, ახლა ორ შაბათ შევხვდი. მე არ აღგრძნობ იქა, რომ ვიღაცა უფროსობდეს ან უმცროსობდეს რა. ბევრი ჭორები ვრცელდება ამის შესახებ, რომ ვიღაცები გავლენებში აქცევენ, თქვა ბიძინა ივანიშვილს ასე შემდეგ. რამდენი წელია ჩვენ ერთმანეთს ვიცნობდა? ჩვენ ვიცით პირველ კაცებთან პოლიტიკაში, ქართულ პოლიტიკაში, ქართულ რეალობაში ყოველთვის არის და მოდი ხე დღეს ნუ ვიტყვით რომ გამონაკლისი ვითარება, ყოველთვის უფრო მეცაც გეტყვი. საქმეს რა ღუპავდა ხშირად? გამიხსენოთ ის პირველი პოლიტიკური ფიგურები, რომლებთანაც მე და შენ მეგობრობდით. საქმეს რა ღუპავდა? საქმეს ის გაურკვევლობა. გაურკვევლობა და იცით რა? ყველაზე მნიშვნელოვანი. ახლა ძალიან ბევრი საკითხია გაურკვევლობა. არა, იცით რა არის? რა იყო ყველაზე მნიშვნელოვანი? ადამიანები იმას კი არ ცდილობდნენ რომ საქმე ეკეთებინათ. ადამიანები სწორედ იმას ცდილობდნენ რომ პირველ კაცებთან ყოფილიყვნენ პირველები და ეს ღუპავდა ხშირად სიტუაციას, ხო? და ეხლა შეცვლილია ეს ვითარება? არა, ამის 100%-იანი დაზღვევა არ არსებობს. ნუ მოგეხსენებ, კაცნე ვართ, ხო, სულყოლარნი და ჩვენ სისუსტეები გვაქვს. ადამიანს ერთად ფხვიერი არსება ძალიან. სამწუხაროდ. ხო, სამწუხაროდ. ამისგან არავინ დაზღვეული არ არის, მაგრამ მე ჩემი პირადი შტაბეჭდილებით მოგახსენებ, რომ არა გავს ბიძინა ივანიშვილი იმ ადამიანს, რომელიც ვინმეს გავლენაში მოექცა. ზიად გამსახურდია ასანაბაშიძე გავდნენ იმ პიროვნებებს, ადვარ ჩევარდნაძე. ანუ ეს რაღაცა მოვლენილი, აი ეს ფენომენი მაინტერესებს. ფენომენთან გვაქვს საქმე? მათ შორის არის განსხვავება, რა თქმა უნდა. ბევრი საერთო არის, ახლა ლიდერები იყვნენ, თქვენ ვინ ჩამოთვალეთ ეს ლიდერები იყვნენ. მაგრამ განმასხვავებელიც არის. მოდით ასე შევხედოთ ჩვენ საქმეს, ხო, ახლა ანალიზს ვაკეთებთ. 5 მილიარდი ასე შემთხვევით არის შევება, ხო? 5 მილიარდის მშოვნელი ადამიანს რაღაც თვისებები უნდა გააჩნდეს, ხო? განვითარებული. ეს არის რისკზე წასვლა, ჭკუა, გუმანი დავარქვათ ამას. ინტუიცია. ხო, თქვათ გონივრულ რისკზე წასვლა, თქვათ არა გადახრა. ყოველთვის რაღაცისკენ გადაიხაროს, რაღაცაზე გრძნობებს აყვეს, ხო? ახლა ეს თვისებები ბიზნესისთვისაც აუცილებელია და პოლიტიკოსისთვისაც აუცილებელია. თუმცა შეიძლება ბიზნესში კონდეს ეს თვისებები და ვერ გამოიყენო პოლიტიკაში. ან პოლიტიკაში კონდეს ეს თვისებები. ეს აუცილებელია იქაც და იქაც. პოლიტიკაში კიდევ სხვა რაღაცებიც არის საჭირო. პირველი და ერთ-ერთი უმთავრესი ეს არის ინფორმაციის ქონა. რა ხდება პოლიტიკაში, პოლიტიკურ სპექტრში? მე ვთვლი რომ ეს პერიოდი ბატონო ბიძინა, ანუ საინფორმაციო პერიოდი არა, ხო, გაიარა, გარკვეული წარმოდგენები შეექმნა იგივე პოლიტიკურ სპექტრზე, იგივე ცალკეულ პიროვნებებზე, თქვათ იგივე არასამთავრობო სექტორზე, რომლებიც კარგაგვარიანად არის გაჯერებული კაურობა. ამიტომ ცით როგორ არის საქმე, ბავშვი 3 თვეში არ იბადება, მე 3 თვეში იბადება, 9 თვეში ხო ნორმალური ესე.
Միարավոտլի ռոմ ես սամի, ան սամի, ան ոտխի թույա խա, արիս ասետի շեգրձնեմա տիտքոս բևրի ամբոպսրով, այի կարգեպատրով, առավիթարշեմ տխոշի, ես պրոդուկտի ուլի արս ես դրով ուսուրոս միղացա սատոշի իմ շոբ էր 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 Գուբակ, էր համա ինտերզում, շեն ստկիրոմ մաս կոնդա իմիս դրո դա սաշոալեբա ռոմ գայեցնո ես պիրովնեբեպի դա մաս Иногда бывает. Маграм очень редко. Хо, таадет будущит, когда у картулзе. Рато марис, асети гагазьяне республикалебис, мимарт шигнидан, эс мой бухо, шигнидан гамодес. Ме ик армию дивар. Икидан гамасули адамияне би саубробе намазе. Да, тутас нана девдарияне смагалити. Да, нана девдарияне, эртертичко яне калия, дгэ сакарто, хо, хелис ану сакрави, нана девдарияне, намдула дарарис. Картулси намдулеши, хо, ама ам политикур сарбилзе, да. Հոգր անուչ օրի արոմ բերս գանապիրովեպ է ռեսպուբլիկելի։ Նինո, մեր չեմս դակուրվեպ ասմոգ աղսեն է, թախավ ուսակմոտ ախլեպի վարջ են, ամսակմեշի ամիտով շի դա Սամզարերուլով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 
მემგონი დამ ვაგძელებ ამ საკითხს რა. ახლა არ დამძრახავთ, მაგრამ ალბათ ჩეულებრივი ამბავია, მე უფრო ინფორმირებული შეიძლება ვიყო, ვიდრე ჩეულებრივი მოქალაქე, ხო? ამიტომ მე როცა ვიცი, ახლა როცა ჭორები გადიოდა, თქვა, იბეჭდებოდა, ასე შემდეგ, ახლა მე აბსოლუტურად სხვა რაღაცები ვიცოდი სინამდვილეში, ხო? რაც შეეხება რესპუბლიკელების გავლენებს, ეს არის საკმაოდ გადამეტებული ხმები. მე ვერ გძნობ იქ, რომ რაღაცა ყველაფერი მათ ჭკუაზე იყოს მოწყობილი, არავითარ შემთხვევაში. ასე არ არის ეს. მერწმუნებ, ეს ასე არ არის. მე ვფიქრობ, რომ იქ ორ შემთხვევაში იმედი მაქვს და ალბათ ასეც არის და ასეც იქნება. ისე ვიმეორებ, რომ ახალ ერთი კვირის შესრულები ვარ ჩვენ იქა. იქ დომინირებულ როლს ითამაშებს საღი აზრი. ეჭვი არავის არ შეეპაროს, რომ ეროვნულ ფორუმი თავის მოსაზრებებს არგუმენტირებულად წარმოადგენს. და ჩვენ საქმე გვაქვს ადეკვატურ ადამიანებთან, ხო იქა? ახლა არ ადეკვატური იქ არავინ არ აჩანს. ხო? შენ როცა შენს პოზიციას და პრინციპებს წარმოადგენ, აუცილებლად საჭირო არის ეს არგუმენტებით იყოს გამყარებული, ხო? მე გარწმუნებთ, გაძლევთ პირობას, რა ვიცი, ახლა მაშინ მე მგონი ეჭვი არ უნდა შეგეპაროთ. არც მე და არც ჩემი მეგობრები ეროვნული ფორუმიდან არ წარმოადგენთ იმ ადამიანებს, რომლებიც რაღაც პრინციპებზე უარს ვეთქვით და თვალს დავხუჭავთ. ეხლა ეს პრინციპები მინდა შეგეკითხოთ. მე გეუნებით, ძალიან გადაჭარბებული მოსაზრებები არის და რაღაცა ფსიქოზის ხასიათს ღებულობს ესა რა, რომელიც ასევე არ ვარგა. რო თითქოს ბიძინა ივანიშვილი დადის რესპუბლიკელების ჭკუაზე. არა, არავინ არ ამბობს რომ დადის, მაგრამ ამბობენ რომ აი ამ აზრის ჩამოყალიბებაში მე უფრო დიდ როლს თამაშობს რესპუბლიკური პარტია, ვიდრე დაუშვა დანარჩენი წევრები. თუმცა ამას დრო გაჩვენეს, რამინა კითხო პრინციპებთან დაკავშირებით. მაშინა ესეთი კითხვა მინდა დაგისვა. რვიანი და ექვსიანი, ეს არ იყო საარჩევნო ბლოკი? სულაც არ იყო აუცილებელი, რომ თქვენი მსოფლმხედველობა ერთმანეთს დამთხოვდა ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ დღეს ახლა თვისობრივად ცოტა სხვა ვითარებაა, ხო? ვინაიდან თუ თვისობრივად არ ემთხვევა თქვენი შეხედულებები, რომელიმე თქვენგანს მოუწევს პრინციპებზე რაღაცის გამო დროებით მაინც უარის თქმა. რატომაც არა, რომ და რა არის ამაში ცუდი? ხო, ეხლა რა მინდა გითხოთ, თუნდაც თქვენი პოზიცია მაინტერესებს მეჩეთის მშენებლობასთან დაკავშირებით, რანაირი რა დამოკიდებულება გაქვთ?
აბსოლუტურად უარყოფითი, იმიტომ რომ ეს არის კიდევ ერთი საფრთხე. რაც შეიძლება საქართველოში ინსპირირებული იქნას დღევანდელი ხელისუფლების მიერ. ეროვნული ფორუმის პოზიცია აბსოლუტურად ემთხვევა საპატრიარქოს განცხადებას. მე დავადასტურებ ერთ რამეს, საქართველოს პოლიტიკაში თუ ვინმე მიცის ისლამი და მუსლიმური თემი რას წარმოადგენს, ალბათ მე ვარ, იმიტომ რომ სპეციალისტი ვარ, დიპლომი მაქვს მე. მომასთან დაკავშირებით, ასე რომ ვერავინ ვერ წავამაძახებს მე, რომ ახლა მე პატივს არავცემ, როცა იცი მაშინცემ პატივს. როცა არცემ პატივს, ეს იმას ნიშნავს, რომ არიცი, ხო? მით უმეტეს, როცა ისლამური თემი ყოველთვის ღირსეულად იქცეოდა საქართველოში, ამ ბოლო პერიოდშიც განსაკუთრებით. მაგრამ ეს ისეთი საკითხია, რომელიც ხელისუფლება ისევ ბოროტად იყენებს ქვეყნის საწინააღმდეგოდ. კერძოდ რას გულისხმობ? ხელისუფლება დღენიად აქ ცდილობს საგარეო პიარი წარმოაჩინოს ისე, რომ ოპოზიცია არის რელიგიური თავისუფლების წინააღმდეგ. რომ ქართული ოპოზიცია, რომ ქართული სამოციქულო ეკლესია არის ბნელი ძალა, რომელიც ებრძვის თქვათ ისლამურ წარმოაჩინოს დასავლეთთან. როგორც წარმოაჩინოს მე. და წარმოაჩინოს და რას მოიგებს? ხო და ხო იცი და მაგრამ მე გავაგრძელებ ამ საკითხთან დაკავშირებით, მე გარკვეულ ინფორმაციასაც მოგაწვით, რომელიც ნაკლებად არის გახმაურებული. ეს უნდა იყოს საერთო სახალხო განხილვის თემა და ბათუმში მეჩეთის მშენებლობა ეს არ არის ერთი კერძო ხელისუფლების გადასაწყვეტი, რომელიც დროებით არის არჩეული მოყვანილი ხელისუფლებაში დაქირავებული და მეორე ხვალე უნდა წავიდეს. რა თქმა უნდა. ეს არის აჭარის, ეს არის აჭარის მოსახლეობის, ქართული საზოგადოების საკითხი არის, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ეს ძალიან ფაქიზი თემა არის, ხო? მე გეტყვით ერთ ინფორმაციას მოგაწვით, ახლა ჩვენ როგორ უდგებით ამ საკითხს ეროვნული ფორუმი და მოკლე ამბავს გეტყვით, რომ აი 3 წლის წინ ჩვენ როცა აჭარის ზემო აჭარაში, ანუ როგორ შეიძლება მოგვარდეს ესა უპრობლემოდ, ხო? მოდელს გეტყვით. 3 წლის წინ ჩვენ ზემო აჭარაში ქონდა შეხვედრები მე და კახაბერ შარტავას. ეს უმეტესწილად მუსლიმური თემით დასახლებული რეგიონია, მოგეხსენებათ, ჯამეები არის იქ გახსნილი, მაგალითად ღორჯომი ეცეთ თქვენ, ხო? ეს არის ძალიან სერიოზული ციტადელი. არაჩვეულებრივი ხალხი ცხოვრობს იქ. მე ეგეთ ქართველები ბევრგან არ შემხვდრია. აი როგორ მიუდექით ჩვენ ამ საკითხს, ხო, ფორუმი? თავიდან მე პირადად შევხვდი მეუფე დიმიტრის, ავიღე მისგან კურთხევა. დიახ. ანუ სრული წესების დაცვით. დიახ. მისგან იყო სრული მხარდაჭერა. მან მითხრა მე რომ რა თქმა უნდა ახვიდეთ ჩვენი სისხლი და ხორცია. უნდა შეხვდეთ ამ ხალხს. უმეტესწილად ეს შეხვედრები ტარდებოდა ჯამეების მიმდებარე ტერიტორიაზე, ხო? მე ერთი რამე ვნახე იქ ახლა, ისლამს აქვს ერთი სპეციფიკა. ყურანის თარგმნა და ლოცვები გარდა არაბულის არ შეიძლება, იცი შენ ამ შესახებ, სალოცავი ენა არის არაბული. ამიტომ ძალიან ბევრი მორწმუნე მუსლიმი მიუხედავად იმისა, რომ დაზეპირებული ქონდა ლოცვები, მნიშვნელობა ბევრმა არ იცის. ხო? უმეტესწილად ეს არაბებს ესმით, ხო? სპეციალური განათლება ჭირდება, რომ ლოცვები გაიგო. და ჩვენ ჩავთვალეთ საჭიროთ იგივე მე და კახა შარტავამ, რომ ჩვენთვის ყველა მორწმუნე არის მისაღები, ჩვენთვის ურწმუნოები არიან მიუღებლები. მე არ ვამბობ ათეისტებს. ურწმუნოსა და ათეისტ შორის დიდი სხვაობა სხვათა შორის. სექტანტებს გულისხმობ. ვინც ებრძვის საერთოდ მორწმუნეს? ათეისტი მეცნიერულად ადასტურებს, რომ ღმერთი არ არსებობს, მაგრამ ურწმუნო ანგრევს ტაძარსაც, ანგრევს მეჩეთსაც, ანგრევს სინაგოგასაც და ასე შემდეგ. ეს აბსოლუტურად განსხვავებული. დავასრულე, ხო? ჩვენ ეროვნულმა ფორუმმა ჩვენი საკმაოდ შეზღუდული ფინანსების საშუალებით მოახერხეთ ის, რომ ქართული ყურანი გაუგზავნეთ ჩვენ ჯამებს. ქართულად ნათარგმნი. რომ მორწმუნეებს ქონოდათ საშუალება გაცნობოდნენ ყურანის სიღრმეებს, ხო? ნიშნულობაც ოდნოდათ, რაზე არის საუბარი. მე
ეს მიმაჩნია მიკრომოდელად, როგორი მიდგომა უნდა იყოს. ანუ ჩვენ თვითონ უნდა შეუწყოთ ხელი მათ, რომ ჰქონდეთ ინფორმაცია საკუთარი რელიგიის შესახებ. მაგრამ არავითარ შემთხვევაში თურქეთის ხელისუფლების შარევით. და აქ არის ვაჭრობა მიდის, ჩვენ ვატყობთ, ხო? ისმის შეკითხვა, ესე იგი უნდა გაიცვალოს ოშკი და აზიზია, ხო? რატომ უნდა გაიცვალოს ეს? ყველა სახელმწიფო, მათ შორის თურქეთის რესპუბლიკა, ვალდებულია დაიცვას კულტურული ცენტრი. შეინახოს და რესტავრირება გაუკეთოს და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში არა აქვს მნიშვნელობა, ეს ოშკი არის, ხახული არის თუ აია სოფია არის. ის ვალდებულია ისევე, როგორც ჩვენ ვალდებულები ვართ, გაუფრთხილდეთ ყველა. ეს არის კულტურის ნაწილი, ხო? ჩვენი ისტორიის ნაწილი. მაგრამ როცა ამისი პროვოცირება ხდება და სხვათა შორის რა ხდება, შეხედეთ, ხელისუფლება პროვოცირებას აკეთებს ანტითურქული განწყობების. ხელისუფლება პროვოცირებას აკეთებს აჭარის რეგიონში მართლმადიდებელი და მუსლიმი თემების დაპირისპირებას. ეს პირდაპირ ამისკენ მიდის. იმის მაგივრად, რომ აქ მორიგება, შერიგება, შეთანხმება მოხდეს. და სხვათა შორის ამის ყველაზე დიდი გამოცდილება, თუ ვინმეს მსოფლიოში აქვს, ქართველებსაც აქვს. აი დღეს არის, ხო, ახლა უფრო შორსწავალ, ახლა მომცემთ ამის უფლებას, ხო? დღეს არის ცივილიზაციათა დაპირისპირების პრობლემა. კერძოდ დასავლეთსა და აღმოსავლეთ შორის, ქრისტიანულ სამყაროსა და ისლამს შორის, ხო? ძალიან სერიოზული კვლევები მიდის, შესწავლა მიდის, დიდი ფული იხარჯება, რომ როგორ მოხდეს ამ ორი დიდი კულტურის თანაცხოვრება, ამ ორი დიდი ცივილიზაციის თანაცხოვრება. ანუ ჩვენ გვაქვს მოდელი, როგორ შეიძლება. ჩვენ მოკარგო, აგაშენავ მერტმა. მე როგორც ისტორიკოსი ვაცხადებ, რომ სამი წარმატებული მოდელი ეცეს კაცობრიობის ისტორიამ, ქრისტიანობისა და ისლამის თანაცხოვრების. ეს არის ესპანეთის ანდალუზია, სადაც კი რა თქმა უნდა რეკონკისტა იყო, ომები იყო, მაგრამ თანამშრომლობის და თანაცხოვრების არაჩვეულებრივი მაგალითები არის 8 საუკუნის განმავლობაში. ეს პირველი. მეორე, მე ვიცი, რომ ეს არის სიცილიის ნორმანთა სამეფო. არა, ეს ჯვაროსნული ლაშქრობების დროს, როცა ისლამი და ქრისტიანობა შეასყდა ერთმანეთს, ამ დროს სამხრეთ იტალიასა და სიცილიაში ნორმანებმა, ქრისტიანმა მართველებმა შექმნეს არაჩვეულებრივად ტოლერანტული სახელმწიფო, სადაც ძალიან მაღალი პოსტები ეკავათ მუსლიმებს. და მესამე ჩვენი, დავითის საქართველო. და იცი როგორ არის საქმე? მე თუ აკადემიკოსი ვარ რაღაცა საქმეში, პირველ კლასში რატო უნდა დამსვა, მითხარ? მე თუ ავადმყოფობა არ ამჭირს, ნინო, წამალი რატო უნდა დავლიო, მითხარ? და ჩვენ გვეუბნება ეს ხელისუფლება და დასავლეთსაც ეუბნება, რომ აი ესენი ავადმყოფები არიან. მე ის სრული პასუხისმგებლობით ამ სტუდიაშიც მითხომს და კიდევ ვიმეორებ, სრული პასუხისმგებლობით ვამბობ. ნებისმიერმა მეცნიერმა, მტერმა, მოყვარემ, ვინც უნდა ქვეყნის გარეთ, ქვეყნის შიგნით, მომიტა, მე რუსეთის იმპერიას არ გულისხმობ, რომ ის ჩვენი სახელმწიფო არ იყო და არც საბჭოთა კავშირს. როცა საქართველო დამოუკიდებელ, ავა თუ კარგად დამოუკიდებელ ერთეულს წარმოადგენდა, ერთი მაგალითი ვინმე ბოლო 2000 წლის განმავლობაში მომიტანოს რელიგიური ან ეთნიკური დევნის. ჩვენს მიერ, ქართველების მიერ. ვინმე მომიტანოს და საჯაროდ მოვიხდი ბოდიშს და ნაცარს წავიყრი თავზე. კარგი. და თუ მე ეს არ ამჭირს, მე ვაქცინას რატომ იკეთებენ ამას? მაშინ მე მინდა ძალიან საინტერესო ესეთი ექსკურსი, ძალიან საინტერესო იყო, თქვენ საინტერესოთი საუბრეთ, მაგრამ მაშინ მინდა ასეთ კითხვა დაგისვათ. როგორ ფიქრობთ, რატომ მიიჩნევა რესპუბლიკელები, რომ ეს მეჩეთი უნდა აშენდეს? და მათთან ერთად ყობა დავითაშვილი, რაზე ძალიან ჭდება გული. არ ვიცი, ახლა რესპუბლიკელები, მე რამდენთან ვიცი, ბლოკის სახელით არის განცხადება გაკეთებული. მე რამდენთან ვიცი, რესპუბლიკელები თავიდან სამდე ეს ბლოკი იქნებოდა, გარკვეული პოზიცია ჰქონდათ. დღეს ისინი აცხადებენ, რომ ეს უნდა მოხდეს შეთანხმებით. ანუ იგივე საფიქსირება, რაც მე გითხარით, ხო? სხვა შეთანხმებით აშენდეს? იცით როგორ არის საქმე? აი რას ამბობს გუბასანიკი? აშენებასაც გააჩნია ვინაშენებს. თქვა დაუშვათ. მე ქართული ხარ თუ აშენებს? მე გეტყვით ვის მომხრე ვარ, პირადად გუბასანიკიც, ხო? მე ვარ მომხრე, რომ იქ მუზეუმი გაიხსნას. დიახ. იმიტომ რომ სამასწლოვანი ურთიერთობა
Osmanlıs İmperiyası'nda. Ginde, arginde, arsebots, realoba, diyor. Amis kulturatsunda gvekhos chven, ra. Ეს უკულტურობის დამადასტურებელია პუშკინის ძეგლი რომ მოგნიჭეს აგერ. ეს არ უკულტურობის დამადასტურებელია. პუშკინი, ლერმონტოვი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესე კულტურა არ ეყო ამ. და რეიგანის ხელისუფლებას, წამის ხელისუფლება, ეს უკულტურო ხალხია. რა თქმა უნდა, წამოსკოპული რეიგანი, როდესაც საქართველოს პუშკინი არ არის, უკულტურობაა ის, რომ გამარჯვებაზე ვამბობ, ჩვენ უარს და 8 მაისს ვზეიმობთ, როცა 9 მაისი არ ჩვენსაზე. ნინო, ჩვენ უფრო დიდი დანაკარგი გვაქვს ქართველებს ვიდრე ამერიკელებს მეორე მსოფლიო ომში. და არ მხოლოდ ამერიკელებს. და აი ვინმე მამიხსნას გამარჯვების წილზე რატო ამბობ? ჩვენ უარს ვინმე მამიხსნას? არ ვიცი, ვერ გეტყვით. ეს ალბათ ეს უკულტურობის ბრალია. ეს არის მიზანთროპიის, ისტორიათროპიის პრობლემა არის ეს რა. რომ აი გეზიზღება რაღა ფურცელი ამოხია და ვიქოთ საყოფი. აშენდეს მუზეუმი. მუზეუმი კი ბატონო, რაზე ასო. მეჩეთი, რაც არ უნდა შეთანხმდეს, ხო არ უნდა აშენდეს? თუ აშენდება მეჩეთი, ეს უნდა იყოს დიდი შეთანხმების შედეგი. ქართველ მუსლიმებსა და ქართველ მართმადებლებს შორის. თუ ეს შეთანხმება მიღწეული იქნა, ამაში აუცილებლად ქართული მართმადებელი ეკლესია უნდა იყოს ჩართული და თუ ეს შეთანხმება შედგება, საქართველომ უნდა აშენოს და არა თურქებმა. მე ისე ვიმეორებ, მე ამის აშენების მომხრე არა ვარ, მაგრამ თუ შეთანხმდა. რაც გამორიცხულია? არ ვიცი, ხო? მაგრამ ეს არის ეს ერთმანეთის ჯინაობა. ეს არის დიდი ახალი პრობლემის შექმნა და ამ ახალ პრობლემებს უგონებს და უგონებს ეს ხელისუფლება. რა თქმა უნდა, ხელისუფლება, მაგრამ მე ცოტა სხვა კუთხით მინდა. ეს არის პირდაპირ მაგ პრობლემებს. ეს არის თუ არა დაუშვათ ის საკითხი. არის თუ არა ეს ის საკითხი, როდესაც აი წაგანსაუბრობდი და შენ მიპასუხე კი, რატომაც არა თუ ეს საქართველოს ჭირდება. არის თუ არა ეს პრინციპი, რომელზეც თვალს ვერ დახუჭავს ფორუმი და გუბასანიკი და კახაშარტავა. და დაუშვათ ბლოკმა რომ მიიღოს ახლა გადაწყვეტილება, რომ კი აშენდეს. არა, არ მიიღებს ბლოკი ამას და ბლოკში ჩვენ შევეცდებით, რომ ეს ზუსტად იმ პოზიციით წავიდეს, რა პოზიციაც დაადასტურა ქართულმა მართმადებელმა. ეკლესია უნდა მეცაც გეტყვით, ბლოკი არ იტყვის ამას, გამორიცხული. ძალიან კარგი, იმიტომ რომ და სხვათაშორის რესპუბლიკა ამაზე შეთანხმებაც არსებობს, რომ იცოდეთ თქვენ. ვის და ვის შორის? ბლოკში შეგნეთ. რა პოზიცია უნდა გვეჭიროს ჩვენ საერთო პოზიციაზე? საერთო პოზიციაზე ჩვენ შეთანხმებული ვართ და რასაც მეგეუბნებით, ესაა საერთო პოზიცია. თუ მეჩეთი აშენდება, ეს უნდა იყოს შეთანხმების ქართულ მართმადებლებთან შეთანხმების საფუძველზე. და მშენებარე უნდა იყოს ქართული მხარე. ბატონო? და მშენებარე უნდა იყოს, რა თქმა უნდა. და თუ არა, არ უნდა აშენო. თუ არა და არა. თუ შეთანხმება. ასეთ შეთანხმება. მარტივია, ხო, ძალიან მარტივი ფორმულა. თუ შეთანხმება არ მოხდა. ეშმაკური ფორმულაა, ვიცით რომ ეს შეთანხმება. ეშმაკური და ქვიანურიც არის, ჩემი პარკო რა. კი, იმიტომ რომ ვერ მოხდება ეს შეთანხმება. ადამიანი ადამიანი რომელიც იქ გაივლის და ცუთხასიაზე დადგა, ეს ამათ არ აღირს რა. და მე დარწმუნებული ვარ. შეიძლება არ გამიგო, მაგრამ ჯამები როაშე, ნინო, ახლა ჩვენ ხო ვიცით კომუნისტების დროს თუ არ ცდები 12 ჯამი იყო აჯარაში. სულ ახლა რამოდენიმე ათეული ჯამი არის მოაჭარაში. თვითონ სოფელში არის 5. ხო, რამე პრობლემა მოყვა მას? არანაირი პრობლემა არ მოყოლა. აა, გუბას მომისმინე, მოდი გავიხსენოთ ასანაბაში და რომლის მიმართ ძალიან ბევრს აქვს პრეტენზია. ერთადერთი პლიუსი და დადებითი, რომელზეც მე თვალს ვერ დავხუჭავ ახლა, როგორც კი, რელიგიური პოლიტიკა. როგორც არ უნდა აგინონ, ეს არის რომ ასანაბაში ეს დროს აჭარა რელიგიური დაუბრუნდა მართმადიდებლობას. აი მე მაგალითად უამრავი მუსულმანი მყავს მონათლული და მე მახსოვს რიგში როგორ ვიდექი ხოლმე ნათლობის ცერემონიის დროს და უამრავი ეკლესია აშენდა. მოდი, ნუ და ყველაფერი ხარ შეიძლება დაუკარგოთ ადამიანს. საკუთარ გამოცდილებას. წავიდა ასანაბაშიძე. საკმაოდ მე და წარმოიდგინეთ რა ხდება დღეს აჭარაში. ჩემთვის მე მართმადიდებელი ადამიანი ვარ, ნაკლებ ეკლესიური, მაგრამ მორწმუნე ვარ. ასე ვართ ალბათ სულ ყველანი, ყვაპატიებს უფალი ჩვენს ცოდვებს. ქრისტიანობა რა არის? გიყვარდეს მტერი შენ, მით უმეტეს მტერზე არ არის ლაპარაკი, ხო? ჩვენი სისხლი და ხორცი არიან ესენი. არსებობს საქრისტიანო საქართველო, არსებობს სამუსლიმანო საქართველო. მე ვერ გეტყვით რიცხოვნებით რომელი უფრო მეტი ვარ ჩვენ თუ ისე. იმიტომ თურქეთში რამოდენიმე მილიონზეა ლაპარაკი, ხო? ეს ჩვენი ერის ნაწილია, ჩვენი გენეტიკის ნაწილია, ჩვენი კულტურა. არავინ არ დაობს ამ. გამორიცხულია, აი ხელისუფლება რასაც მაიმუნობს, ახლა ბოროტი მაიმუნობა რაც არის. რომ დააპირისპიროს მართმადებელი და მუსლიმი თემი,
ამას ჩვენ არ დაუშვებთ არავითარ შემთხვევაში. თუმცა ამის ცდილობები იყო გახსოვთ კომუნიზმი. ხო, მაგრამ არ გამოვიდა ისიც ხო იცი. როდესაც ხო, არ გამოვიდა. ისიც ხო იცი, როგორ გამოვიდა. ხო, რადგან უკვე დრო მალე მირბის, რა მაინტერესებს? მაინტერესებს არის თუ არა საუბარი უკვე საარჩევნო სიებზე. ეხლა როდესაც მე და საარჩევნო სიებზე? დიახ. მაგალითად თქვენ ეხლა გეტყვით. ეს არის საარჩევნო გაერთიანება. ეს ბლოკი იქმნება იმისთვის, რომ თქვენ სიაზე ამბობთ, ბლოკის სიაზე. ბლოკის სიაზე. არ არის ამაზე საუბარი, წინას არ გეტყვით, არანაირ კოტებზე არ არის საუბარი, კოტებზე საერთოდ საუბარი არ ყოფილა. აი ხო, მეც უნდა დავიჯერო გუბა. უნდა დავიჯერო ახლა გეუბნები რა, მაშინ გეტყოდი რომ არის, მაგრამ არ გეტყვი ვის რამდენი. და არ არის ამაზე საუბარი რა. არ ყოფილა ამაზე საუბარი. ეს არის ძალიან ადრე. ფიქრობთ რომ ადრეა? უაზროთ ადრეა. რა თქმა უნდა, აბა. იცი როგორ არის? და ბლოკვა სხვა პარტიები, სხვა პოლიტიკური ძალები. სიებზე და კვოტებზე საუბარი იწევს ერთ ძალიან ცუდ ავადმყოფობას. ვიღაცები დაიბევებენ ადგილს და მე არაფერს აღარ აკეთებ, წამოწვევენ ხოლმე. ეგრე არ არის ჩემო გარკვეულ რა. კარგი, გუბას. ორი პრობლემა მაწუხებს. რატომ უნდა ვიყო მე დილემის წინაშე? ან მიხეილ სააკაშვილი, ან ეს საარჩევნო ბლოკი. მაინტერესებს მესამე ცენტრი. ამას ხელისუფლება გააკეთებს და ყველაფერს აკეთებს ამისთვის. ხელისუფლება ვერ მოაკეთებს ამას. ანუ, იმიტომ რომ გაშიფრულია აქ დაუშვათ ქრისტიან დემოკრატები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აჰა, ჩვენ პატარა ქვე მცირე ქვეყანაში პატარა არა, საქართველოს დიდი ქვეყანა, ოღონდ მოცულობით არის მცირე, ხო? მცირე ქვეყანაში ცხოვრობთ, ყველამ ყველაფერი ვიცით ერთმანეთის შესახებ, ვინ რითის უნთქავს, ვის რა ბიოგრაფია აქვს, ვის რა სულისკვეთება აქვს. მე ვეჭვობ, რომ ხელისუფლება მოაბას ამას თავი რაღაც სატელიტური ერთობა შექმნას, რომელიც ამომრჩევლების მნიშვნელოვან რიცხვს მოატყუილებს. ძალიან ძნელად მოსატყუილებელი გახდა ჩვენ მოქალაქეები, რაც კარგია, ცუდი არ არის. ეს პასუხისგებლობასაც ზდის ჩვენსას პოლიტიკოსებს. რა შეეხება თუ თვითონ ოპოზიციური ფრთიდან, რომელიც პრინციპულად უპირისპირდება ხელისუფლება, ეს ცენტრი შეიქმნება, მე მესამეს არ დავარქმევ, იმიტომ რომ ჩემთვის ნაცმოძრაობა პირველი ცენტრი არ არის. ნაცმოძრაობა არის პრიზმანაკი ჩემთვის. და ვერანაირად პირველი ვერ იქნება, ხო? რაც თუ შესაქმნელია, ნინო, ის შეიქმნება. კარგი, მაშინ მე ამკითხე. თუ შესაქმნელია, არ არის ის, არ შეიქმნება. არ შეიქმნება. მომისმინე. ეს პროცესი გვაჩვენა. გუბას. და მე არც ის არ მომწონს, რომ რაღაცა აი წინას არ გამოდიან, აი ვინც ამას გაბედავს, ჩვენ განსაკუთრებით აი ჩვენი ბლოგის მომხრეები ამბობენ ხო. ეს არის ძალიან სერიოზული შეცდომა. რას ქვია, შენ წინას არ გეშინია რაღაცის, რატო გეშინია? თუ არ გეშინია, რა პრობლემაა და თუ გეშინია, რატო ლაპარაკობ? კარგი, მაშინ გუბას მაინტერესებს. ვინც ამას გამედავს, რომ რაღაცა ხო, მას საქართველო არ უყარდა, რატო ეხლა ვერ გავიგე? და ბიძინა ივანიშვილი მოდის ქართულ პოლიტიკაში. მას აქვს აი ესეთი მიზანი, რომ ეს ხელისუფლება შეცვალოს, შეცვალოს ეს რეჟიმი და მას აქ იდეალური სათფური პირობები. ძალიან ელემენტარული ფორმულით. ყველა მინუს ხელისუფლება. ივანიშვილი უარს ამბობს ამაზე. საქართველოს საკმაოდ არაპოპულარულ ნაბიჯს დგამს, იმიტომ რომ ვიცით ჩვენ, პიროვნული ურთიერთობების მიუხედავად, არ არიან პოპულარულები რესპუბლიკელები, ხო? და ბევრი დაკარგა ივანიშვილმა, იმიტომ რომ ბევრმა დასვა კითხვა, კი, მაგრამ რა იყო ეს მაინც და მაინც პირველ რიგში რესპუბლიკელები? მithumetes ekha mechetan dakavshirebit zalze bevri adamiani sakartvelos uamravi mokalake ari gaghizianebili, kho? Mati aiam midgomebit. Da saertot aghikmeba, araghikmeba magalitat respublikuri partia, rogorc martmaideblori, rogorc zirdzveli, ai ragatsa kartuli traditsiebi. Da svat shevis arts malaven tviton, tavadats ar malaven. Upromedits Bata Zakharyashvili mak studiashi ganatskhada ro chven vitsito ro maravarto popularulebi, magram itsit ra ro visas chven ar moutsono то каргия, потому что исинио ноебольшевикები არიანო და მე ცოტა ხა რატო მე დაუშვათ რომ არ მომწონდეს, ესე იგი კლეი მომაკე და ქტონის ნამიტოდ პროცენას. ეს არის ასეთი საკითხი ხა, რა განსხვავება თქვა ჩვენს და რესპუბლიკელებს შორის? რესპუბლიკელები თვლიან, რომ საქართველოს უნდა იყოს აბსოლუტურად საერო სახელმწიფო, რაშიც ჩვენ სამჯგუაზე ვართ, მაგრამ ფორუმს აქვს განსაკუთრებული მიდგომა ამასთან დაკავშირებით. ჩვენ აბსოლუტურად ევროპული კალკის გადმოღება არ გვაწყობს.
ევროპაში, რა თქმა უნდა, ეკლესიასა და საერო ხელისუფლებაში შორის სერიოზული პრობლემები იყო, ამას ვადასტურებ. მთელი შუა საუკუნეები არის პაპსა და იმპერატორ შორის, მეფეებს შორის დაპირისპირება და საკმაოდ ისეთ როლს თამაშობდა ეკლესია იქა. კათოლიკურ ეკლესია მაგრამ საკუთარ სამეს ფუძნებს ცით როგორ არის საქმე ჩვენ ასე მიგვაჩნია ეროვნულ ფორუმს რომ სრული კალკირება ევროპული თქვათ პრობლემებისა მით უმეტეს იმ პრობლემებისა რომელიც ჩვენთან არასდროს არ არსებობდა ეს არის მიუღებელი საქართველოში არასოდეს ეკლესიასა და საერო ხელისუფლებას შორის დაპირისპირება არ ყოფილა პირიქით საქართველოს დაშლილი მე ეროვნული ფორუმი ხას უსვამს ქართული სამოციქულო ეკლესიის განსაკუთრებულ როლს ჩვენს ისტორიაში. კერძოდ, საქართველო დაშლილი იყო 4 საუკუნის განმავლობაში და ერთადერთი გამაერთიანებელი ჩვენ ერათ რო შეგვინარჩუნანინო ეს იყო ქართული ეკლესია. სხვა გამაერთიანებელი ჩვენ არ ქონდა. დასავლეთ საქართველოს ოსმალეთის იმპერიაში ცხოვრობდა 3 საუკუნე, აღმოსავლეთ საქართველოს სეფიანთა, უპირველესად ირანის, მათ შორის სეფიანთა დინასტიის, შემდეგ სხვა დინასტიები იყო და ასე შემდეგ. ამიტომ იცით როგორ არის, ისე ვიმეორებ, მე თუ ავადმყოფობა არ ამჯერს, აბებს და ნემსებს რატო მატენი? რატო არ უნდა? ამიტომ თქვენი ბლოკის წევრი. რატო არ უნდა თქვენ რა იცით რო არ უნდა? ძალიან კარგი თქვენ. როგორ გორნიათ რო არ უნდა? ხო, იმიტომ მათ თავისი მოსაზრებები აქვს, ჩვენ ჩვენი მოსაზრებები გვაქვს. ეს არ გადაიკვეთება. ეს არის არგუმენტაციის საკითხი. როგორი მე არ ამგონია ხარ რომ რესპუბლიკელებს რაღაც აჩემებული ქონდათ ამ საკითხში რა. ეს მათი კრედოა, გუბას აჩემებს. არ არის, ახლა, ნუ ახლა ნინო გამოვიდა. აა, ზაქარაშვილმა თქვა, ჩვენ ვართ. პატას აქვს თავისი მოსაზრებები, ისე როგორც მე მაქვს ჩემი მოსაზრებები. და განსხვავება რა არისო ჩვენსა და ფორუმ შორის? ჩვენთვის არის მთავარი ადამიანი, ფორუმისთვის არის მთავარი საქართველოს მართლმადიდებლობა და მერე ის საქართველო და ის მართლმადიდებლობა ადამიანისთვის მინდა, ხა? ხო და სწორედ ეგ არის და ეს ჩვენ საზიანოთ არ გადახვალ და იყო. ახლა ჩვენ ძალიან ისე ფილოსოფიისკენ ნუ გავუტევთ მაგრამ ისე მოკლედ შევიჭრები და გამოვიჭრები ისე უკვე. რა არის ადამიანი, ხო? რით განსხვავდება ცხოველისაგან? ადამიანი განსხვავდება ბევრი რაღაცით, მაგრამ ერთ-ერთი განმასხვავებელი არის, რომ ეროვნება ცხოველს არ აქვს. ქართველი ძაღლი არ არსებობს. ან სომეხი ირემი. ან მაგალითად რუსი დროხა. ხო, არ არსებობს. და ამერიკელი ინდაური. ადამიანი რაც არ უნდა გააწურთნა ცხოველი არაზროს ის პირჯორს არ გადაიწერს. ხო? რა არის განმასხვავებელი ორ ფეხზე სიარული კაცო, დათვებიც დადიან და მაიმუნებიც დადიან. ამ თემებზე ისეთი მაიმუნია რომ ძალიან გავს ადამიანს. კიდე ამ თემებზე განმასხვავებელი რა არის, ხო? ადამიანის ერთ-ერთი მთავარი ნიშან თვისება. ეს არის მისი ეროვნება, მისი გენეტიკა. რამდენიც არ უნდა ებრძოლოს, სხვათა შორის კომუნისტები ებრძოდნენ გენეტიკას. დედას რო შვილი გავს, სტალინის მეცნიერებმა ამბობდა რომ ეს არაფერი არ არის, ესა უბრალოდ დამთხევა. მერო დეჩებს გავარ, ეს თურმე დამთხევა. და მე რომ ამაღავს ეს იმას, კაცო, რა თქვი, გენეტიკა არ არსებობს. საერთო ისტორიის განცდა, რა არის საერთო ისტორიის განცდა? აი მაგალითად, აი ბევრი ამბობს ქართული მარში როგორ მოაწყეთ, როგორ გაბენ საქართველოს ქართული, უკვე აკრძალულია თუ ატყობთ. იქამდე მივედით. რატომ არ დაარქვით თქვენ საქართველოს მოქალაქეთა მშვენივრად? არ დავარქვი სპეციალურად. აი მე ვეკითხები ადამიანს მაგალითად, ვინც ამ ჯგუაზეა? რომელი კუთხე შვილი ხარ? რას პასუხობს? გურული? არ არის, მისი ლოგიკით ეს სწორი არ არის. მან უნდა მიპასუხოს. მე ვარ საქართველოს მოქალაქე გურიის ლეგიონიდან, რეგიონიდან. არა ხარ კრეტინი ამას რო იყვე? აი აბსურდამდე სანამდე უნდა მიხვიდე, კაცო, მითხარ. რა გვაერთიანებს ჩვენ? ჩვენ გვაერთიანებს გენეტიკა, საერთო წარსული, წარსულის ამა თუ მოვლენის განცდა, ხო? აი მაგალითად თემურ ლენგი ან შაჰაბასი ავიღოთ, ხო? შაჰაბასმა დალაშქრა აღმოსავლეთ საქართველოს, დასავლეთ საქართველოსში არ შესულა, ვერც გაბედავდა, იმიტომ რომ ოსმალეთის გავლენა იყო. მაგრამ მიუხედავად ამისა, შაჰაბასი ისეთივე დამანგრეველია ჩვენი ქვეყნის, როგორც ამას თვლიან კახელები, ისევე თვლიან ამას მეგრელები და სვანები და იმერლები. იმიტომ რომ განცდა გვაქვს საერთო ისტორია. ანუ ჩვენ საერთო ერიო, ხო? საერთო შეხედულება გვაქვს. აი თემურლენგი ავიღოთ. ჩვენთვის არის გამანადგურებელი, მის მერე ვეღარ გავსორდი. ჩვენ ფსიქიკა შეგვეცვალა მის მერე.
თემურ ლენგამდე ქართველის ფსიქიკა იყო აბსოლუტურად სხვანაირი, სხვა კულტურული ერთეული იყო ქართველი და იმის მერე ჩვენ აბსოლუტურად სხვა გავხდით და დღემდე გამოყოლილი გვაქვს ჩვენ ეს. ჩვენ მე-14 საუკუნემდე თავის სინამდვილეში აღარ გვახსოვს რამაირები ვიყავით. ჩვენ ასეთები როგორიც ვართ, ჩვენ მივიღეთ ეს თემურლენგის ლაშქრობის მერე. აბსოლუტურად ასე, იმიტომ მონღოლებიც მოვინელეთ, ჩვენ გიორგი ბრწყინვალედ გვყავდა ჩვენ. ლენგი კიდე და მონღოლების ბატონობა აი შეიძლება ვიღაცას აქ გაუკვირდეს, მაგრამ არც თუ ისე მძიმე იყო როგორც სხვა დანარჩენი მონღოლებიდან ჩვენ ბევრი მოგება ძგვინახავს. საერთო ლაშქრობებში როცა მივდიოდით, აუ რაცხელი ქონება შემოდიოდა საქართველოში. ნალაფევის თვალსაზრისით ბაღდადის აღება რა თაღებს, ხო? სამი დღე აძარცვლიეს, ეს ცუდი ამბავია, მაგრამ მე გეუბნები, სამი დღე ძარცვავდნენ ბაღდადს საქართველოს, ისე რომ მონღოლები ხელს არ უშლიდნენ. და არანორმალური რაოდენობის ქონება შემოვიდა აქ. არანორმალური ქონება. ისეთი რაოდენობის, ხო, მაგრამ შვაზიელებისთვის თემურლენგი არის დიდი აღმაშენებელი. და ჩვენთვის დამანგრეველი. და ჩვენთვის ბურვანყრუ, ხო, ახლა. ჩვენ ყრუ დავარქვით სომხებმა, აი, აქ ერთი ერის კი არა, ორი ერის ფსიქიკად შეხედეთ ჩვენ და სომხებს. გვაქვს ერთნაირი შეფასება ბურვანყრუსი. ჩვენ ყრუს ეძახით, ისინი ავარანშანს ეძახიან, ანუ ამაოხრებელი. მაგრამ არაბებისთვის ის იყო ერთ-ერთი უძლიერესი ხალიფა, თუმცა ცუდად დაამთავრა ძალიან. თავი მოკვეთეს, ენა მოაჭრეს და კატებს მიუგდეს საჯმელად. ხო? აბო თბილელის განცდა, ჩვენი და არაბების აბსოლუტურად სხვადასხვა. აბო ჩვენი წმინდანია, იმათთვის მოღალატე. ეს ასე დარჩება სულ. ამას ვერავინ ვერ შეცვლის. გუბას, აბაში მე გეთახობით. მე არ ვამბობ, რომ ეს უნდა იყოს. იგივე არაბებთან ურთიერთობისთვის ჩვენ არასდროს არ უნდა ვთქვათ, რომ აბო რატო მოგვიკალე. მაგრამ ეს არის როგორც ახალი და გვარი გვაქვს მე და შენ, ისე გვაქვს ჩვენ ეროვნება. ამას ვერ გავექცევი. რა თქმა უნდა და მაგას ვამბობ. ამიტომ ეს მოგვარებული ეროვნული საკითხი მოგვარებული, ბევრი გვაბრალებს რომ აი ფორუმს არაქართველები არ უყვარს და რა სხვა 7000 ჯერა მაქვს ნათქვამი რომ ხუდია ბორჩალოელი ჩემთვის დიდი მამულიშვილია, თუმცა გენეტიკური ქართველი არ არის ის, მაგრამ სერგო ორჯონიკიძე გენეტიკური ქართველია, მაგრამ მოგხარა. ამაზე ხო საუბარი ზედმეტიანი. გუბას, მიზანი არის დიდი და ნათელი. დიადი და ნათელი. შეცვლა სააკაშვილის. ამ რეჟიმის, თუმცა ხა მარტო მიშა სააკაშვილზე ხო არ არის საუბარი. აქ არის რეჟიმზე საუბარი, ხო? და არა, თუ ესე იგი მარტო სახელმწიფო პოლიტიკაზე. სახელმწიფო პოლიტიკაზე და არა მხოლოდ მიხეილ სააკაშვილის გაძევებაზე დასჯაზე და ამ უამრავი ადამიანი მასთან ერთად ან უძლებელი უნდა გახადოთ რომ დატოვოს ხელისუფლება და შემდეგ უკვე სამართლებრივ საკითხებზე სხვა დროს ვილაპარაკოთ, მაგრამ თუმცა ესეც კითხვის ნიშნის ქვეშ დგას თქვენს კოალიციაში. მაგრამ კი იმ დრო გაურკვეველებს უნდა ვაპატიოთ, ვის არ უნდა ვაპატიოთ, შერჩევით არ უნდა იყოს. ერთი წუთი ახლა, მოდი ამაზე დაჩერდეთ. და მე მგონი აბსოლუტურად იდენტური შეხედულებებია. ჩვენ თუ ახლა მასობრივი დევნა დავიწყეთ ნაციონალურ მოძრაობებს, ნინო, საქართველოს ციხეები გია ჩინეთს ციხეები არ გვაქვს. სისხლის სამართლებრივი. რატომ ნახე? დიახ. წმინდა კანონმდებლობითი თვალსაზრისით, იურისპრუდენციის თვალსაზრისით, კანონი რა არის, დანაშაული უნდა დასაჯოს, ხო? დიახ. ჩვენ თუ ამას გავყვებით, ყველა კომისიის წევრი, რომელმაც არჩევნები გააღალა, სააკაშვილი ხო არ აფუჭებს მარტო აქ საქმეს. აქ აფუჭებს რამოდენიმე 10000 კაცს. კი, ხმის ქურდიც ქურდია, დიახ. აქ არის საუბარი პოლიტიკურ ხელისუფლებაზე, პოლიტიკურ ხელმძღვანელობაზე. რა თქმა უნდა, ანტიქართული პოლიტიკა აწარმოა. დიახ. და რა თქმა უნდა, გირგვლიანის კვლელებს რა არაფერი არ ეშველება, ეჯი ხوارებარება არ აქვს. არა მხოლოდ გირგვლიანის. არა, მე სიტყვაზე მომა, მაგრამ სადღაც საჩხერეში ნაცმოძრაობის თავმჯდომარეობა კაც. არა, არა, იმაზე არ არის. ამაზეა, ნინო, ჩემო გარო. არა, რა თქმა უნდა. ესე გავარკვიეთ. რომ პოლიტიკური მანქანა, რა თქმა უნდა, ვინც ატრიალებს ამ მანქანას, ჩვენი მოქალაქეებს და თითოეული ჩვენ თავზე, მათ ივანიშვილმა დაასახელა ასე დამრგვალებული ციფრი დაასახელა, აქ არის 50 კაცი ლაპარაკობს, ხო? ეს შეიძლება 20 კაცი იყოს, შეიძლება 100 კაცი იყოს, მაგრამ არა უმეტეს. არა, რა თქმა უნდა, ჩვენ თუ იმის იქეთ წავედით, ამას უკვე რეპრესია. ისე ერთი კითხვა მინდა დაგისვა და ირაკლი ალასანიასაც ვკითხე ამ სტუდიაში. პოლიტიკური პატიმრები ჩვენთან არსებობს. კი.
არსებობენ და უდავოა, ხო? და ადამიანი იმიტომ არის პოლიტიკური პატიმარი, რომ მას მოსამართლემ. მიანიჭა ეს წოდება, როდესაც მიუსაჯა ესა თუ ის სარჯელი. მაინტერესებს მოსამართლეები. ჩვენ გვაქვს ორი არჩევანი. ან ლინჩის წესით მოსამართლებ, ან ქართული სასამართლო ასამართლებს. მე რა თქმა უნდა ვარ მომხრე მეორის რა. ეს ამაზე ლაპარაკი ზედმეტია გუბას, მაგრამ მე მაინტერესებს, უნდა აგოს უარა იმ მოსამართლემ პასუხი. პასუხისგებლობა შეცდომებზეც და დანაშაულზეც უნდა აგოს იმ ადამიანმა პასუხი, რა თქმა უნდა. მორჩა. ახლა სხვა რამე. აი მარჯვენა ხელს მოვიჭრიმე მე პირობას და იმასაც მივაჭრი ძირში მარჯვენას, ვინც მოსამართლეს დაურეკავს რა, როცა ხელისუფლება გამოიცვლება. თავისუფალი სასამართლო. სასამართლო რეფორმა, აფერ სასამართლო რეფორმა არ არის აქ საჭირო. აქ არის პოლიტიკური ნება, არ უნდა დარეკო რა. შენ არ უნდა გქონდეს, როგორც უფლის გამოცდა არ შეიძლება, ხო, ეს ბიბლიური ჭეშმარიტი. ისე ადამიანის გამოცდა არ შეიძლება რა. გმირია ისა თუ არ არის. ადამიანი არ არის ასეთი. Ну, აცდუნებო ბიბლიაში წერია, ყველაზე დიდი ცოდვა არის. Ну, დაურა, ამიტომ მარტივია რა. გუბაზე, აი მსმენელია და სანამ უპასუხებ, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ორი. 1.700.000 მკვდარი სული? არ არის ამდენი 1.700.000 მკვდარი სული. თუნდაც მილიონი იყოს. მილიონამდე. უკვე წინას არ ჩადებული ჯიბეში მილიონი ხმა, ეს ერთი პრობლემა და მეორე ცოტა პატარა გამონათება იყო ივანიშვილმა განაცხადა, რომ თუ საჭირო იქნება ქუჩის აქცია. მილიონი არ არის, მე ვანგარიშობ სადღაც ვანგარიშობ 300-დან 400,000-მდე. მეტი არა? ზედმეტ არ არის, მე ცოტა არინო. ძალიან ცოტა. ას ლაპარაკო. ას ლაპარაკო ცოტა. მილიონთან შედარებით და 1.700,000. არა, მილიონს ადუდებ ჯიბეში ამ 400-300-დან 400,000-ამდე. არის პოლიცია და პატიმრები, უკვე ნიჟილი პატიმრები. ამიანად? კარგი. არ არის ეს აგებს. როგორ უნდა ერთი წუთი როგორ უნდა ვუშველოთ ამ პრობლემას? არის თუ არა მიგაჩნია თუ არა გუბასანიკიძეს და ფორუმს რომ აუცილებელია აღრიცხვა? კი, რა თქმა უნდა. და მეორე მომენტი. ქუჩის აქციებზე, როდესაც იყო ცოტა შერბილებული საუბარი ივანიშვილისგან, შემდეგ მან ისევ გაამკაცრა, გააცივა, მიმართულა თქვა, ეს კონკრეტული პასუხი, როდესაც გუბას ასურისგებლები ხართ თქვენ, რომ ხელისუფლება უნდა შეცვალოთ. ეს ისე კი არ არის, რომ ექსპერიმენტს აწყობთ ხა თქვენ, რომ მოდი და მეორე ადგილს, არა ბიძია, მეორე ადგილზე თქვენი გასვლა. საქართველოს და ჩვენ არ გჭირდება. შეიძლება პიროვნულად ვინმე ჭირდებოდეს. მესმის ასე წაუნა. თქვენ პასუხისგებლები ხართ რა. თითოეული ჩვენგან ის ყველაზე კარგი და ყველაზე ცუდი ადამიანის წინაშე ხართ პასუხისგებლები, რომ ეს ხელისუფლება უნდა შეცვალოს. ნინო, მე ამ პასუხისგებლობას სრულად ვიაზრებ. და მერწმუნეთ, ნუ ახლა როგორ გითხრათ ხონაერად, ფიცი არ ვარ გახოლმე, ადამიანი ფიცს უნდა ერიდებოდეს რა. გამორიცხულია ჩვენ რომ ჯერ ერთი გაყალბების საწინააღმდეგო, იცი გაყალბება რო არ დაუშვა რა არის საჯარო. მანამდე ისეთ ვითარება უნდა შექმნა, რომ არც მტერს და არც მოყარეს ეჭვი აღარ ეპარებოდეს რო შემიძლია. რა ქვია ამ ვითარებას? ხო ქვია წინა საარჩევნო გარე? დიახ, დიახ. და ხო და როგორ აპირებს? სახლებში ისხედითო, სამზარეულოშიო და იქ ყავადალია ციგარეტი მოწიეთო და. როგორ? თქვენ კი არა, თქვენი კოალიცია ბიძინა ივანიშვილი, ხომ გეუბნები ძლიერ რაღაცა გათვა, როგორ არა კონკრეტულად თქვა? აბა რა თქვა? აბა არ უთქვამს ესაკაც. ქუჩის აქციებზე იყო ლაპარაკი. დიახ. ქუჩის აქცია რა არის? ახლა გადადგომის მოთხოვნით, ამის მოთხოვნით, ამაზე საუბარი, თორე ზურა ვაზაგაშვილის დაბადების დღე იყო, ხო, ამას წინათ მე მგონი იყავი შენ. მე ავად ვიყავ. ხო, ავად ვიყავ, ხო. დაახლოებით 1000 კაცამდე შეიგრევა. ესეც ხუჩის აქცია იყო, იქ იყო ივანიშვილი მოსულ. ეს არავის არ აუგძალია და ვერც ვერავინ ვერ აგძალავს ამ ქვეყანაში რა. მაშინ რა ხდება ბურჯანაძესა? ამიტომ ერთ რამეს ვიტყვი რა, დავასრულებ ამ საკითხს. რა არის საწინდარი გაყალბების საწინააღმდეგო? ჩვენი ამოცანა ამ შემთხვევაში ოპოზიციის საერთოდ ჩვენი ბლოკისაც და სხვებისაც, ვისაც ამ ხელისუფლების გაშვება უნდა. ჩვენი ამოცანა არის, რომ დავარწმუნოთ ამ მრჩეველი, რომ არჩევნები შეიძლება თუ მასობრივი ხასიათი ექნება საპროტესტო ამ მრჩევლის გამოსვლას და ყუთთან მისვლას, რა თქმა უნდა, არაფერი არ უშველით ამათ რა. მაგრამ აი დღეს იმის ლაპარაკი მაინც არაფერი არ გამ ნინო, ხო ეს გავიარეთ, რვიანი იყო საარჩევნო გარემოსთვის, ვიბრძოდით იმის მაგივრად, რომ სრული
საზოგადოებრივი თანხმობა ყოფილა ბომბარდირება, მე არ გამოგივა თქვენ არაფერი, არჩევნები დეზენ მაინც ვერ ვიზა. ამან გამოიწვია ისა რაც მოყვა ამას. თუნდაც ის ორი სუბიექტი როცა გავიდა, მათი არგუმენტი იცი რა იყო? მაინც არაფერი გამოვა. მაინც ვერ გავაგებიებ თუ არა ეს არგუმენტი, ეს საბაბი იყო. საბაბი თუ არგუმენტი, მათ არგუმენტი ქონდა, ეს ცნობილი არგუმენტი ხო, ძროხაზე მინდა, მაგრამ ქათამშღებულო. ეს იმათი არგუმენტი იყო, რომ მაინც არ უნდა ამხავს. ამიტომ განიცადა ამან წარუმატებლობა, მაგრამ მე ისე ვიმეორებ რა, ახლა სხვა ვითარება არის, აბსოლუტურად სხვა ვითარება არის. და საარჩევნო გარემოზე და საარჩევნო სიტუაციასთან დაკავშირებით ვითარება არ არის ჩამქრალი, ჩემოკარგო რა. არ არის? არავითარ შემთხვევაში. გუბას, მე როგორც ამომრჩეველი დილემის წინაშე ვდგევარ, თუ არ მინდა სააკაშვილი, ხმა უნდა თქვენ მოგცეთ, ხო? იმიტომ რომ ერთი თუ არა, ეხლა გეტყვი, მოდი ეხლა რეალურად ვიცით რა არის არჩევნები. ეს შეიძლება მოტყუდეს რაღაცა მოქალაქე, ხო, რომელიც პირველად იძლევა ხმას და უშვათ, ხო? ახალგაზრდა, მაგრამ რეალურად ეხლა როგორი ვითარებაა? თუ ესეთი დიადია მიზანი და ესეთი ნათელია მიზანი. აი მეგრელს როა ვიცი, აქო რაღაც ანეკდოტიც იყო. ყურზე აქ კი არ ვიკიდებთ. აი ასე იკიდებთ ხელს. რატომ? ყველა მინუს ხელისუფლება და ულაპარაკოთ უპრობლემოდ, ესე იგი 90% გიმსუბუქთებათ. აი ეს ძალიან დიდი მისია, რომელიც დაიკისრეთ საკუთარ თავებზე, ხო? რატომ არ ხართ ამისი მომხრე? ნინო, ყველა რას ნიშნავს? პოლიტიკური სუბიექტები, ვინც არიან? მე არ ჩამოასახელებ, არავითარ შემთხვევაში ბურჯანაძეს არ გულისხმობ, მაგრამ არ ჩამოასახელებ იმ ადამიანებს, არ მინდა მე, იმიტომ რომ არა ვარ მე იმის მომხრეში და ოპოზიციური პარტიის. არიან პოლიტიკური სუბიექტები, რომლებიც მე არ მინდა რომ იმერთობაში იყვნენ. და თუ ის შემოა იმერთობაში, მე გავალ იმერთობა, აბა რას ვიზა? და თუ დიადია ნათელი? არა, არა, რას ქვია დიადია ნათელი? არა, აი ვიზგო მართლა შალვა ნათელაშვილი. არა, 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 ნათელაშვილზე არ ვლაპარაკობ და ბურჯანაძეზე არ ვლაპარაკობ. ეს ჩემი პოზიცია. არ მინდა ნუ დამასახელებიო და ყველა მიხვდება რა. ბევრს ქვია ოპოზიციონერები. აი იმ ორის გარდა დანარჩენი ყველა რო გაერთიანდნენ. მოდი რა, მე ხო პედაგოგი არა ვარ ამ შემთხვევაში რა. და ჩვენ ხო ბავშვები არა ვართ 5 წლის, ყველა ნახეთ, ყველა ვიცით რა, როგორ რანაირად. ვიღაცა შეიძლება კარგი უნდა, მაგრამ თავისი სიბრიყვის გამო სისულელეებს ჩადის. ვიღაცა დავალებით აკეთებს ამას, სად ვარჩიო ახლა მე ესა? და დემოკრატია გა. არ არის ეს, ჩემთვის პარტნიორებზე თავს დადებთ. ჩემთვის ფორმულა არ არის. გუბას, ეხანდელ პარტნიორებზე თავს დადებთ. ეს რას ნიშნავს? რა თქმა უნდა, მე პასუხს ვაგებ იმანცე. ეს ასე არ გეთანხმები. თქვენ ვიანის მე როცა შევდივარ და აგებდით მემარჯვენეებზეც და ქრისტიან დემოკრატებზეც. არა მე რა ნინო, ეს იყო თემატური, ახლა მოდი დავაბნოთ. პასუხს აგებ ნებისმიერ ეს იყო ერთ კონკრეტულ თემაზე იყო საუბარი, იმის იქე ჩვენ არც გადავსულარ და არც გადმოსულარ, ხო? ის სხვა რაღაცაა ეს, ხო? კი ბატონო. როცა ფორუმის ყოველთვის ავიც ბევრი ამას უკიჟინებს, თუ ფორუმი ღებულობს ძალიან ძიმედ გადაწყვეტილებებს. ეს სიმძიმე რაღაცა ჩემ წონაზე ან იმაზე კი არ არის საქმეც. ძიმედ, იმიტომ ღებულობ გადაწყვეტილებებს. და ძიმედ, იმიტომ შევდივარ რაღაცა გაერთიანებებში, რომ მე რე იმაში თუ შედიხარ, შენ პასუხისგებლობას მარტო შენ თავზე კი არა. სხვაზე შევედით. და რო შევედით ამაშია საქმე და წინას არ არისო არაფერი განწყობილი. ესა გარკვეული. ეროვნულ საბჭოში არაფერი არ იყო გარკვეული. 9 აპრილის კომიტეტში არაფერი არ იყო გარკვეული. გახსოვს 9 აპრილის კომიტეტში როდი შევედით? 8 აპრილს, წინა დღით. ეხლა გარკვეულია ყველაფერი? თვისობრივად სხვა ვითარებაში ვარ. დიახ, აბსოლუტურად სხვა ვითარებაში ვარ. ყველაფერი არაა გარკვეული, მაგრამ ის ძირითადი საკითხები რაც არის ის გარკვეული. სტრატეგია. დიახ. ხელისუფლების შეცვლის სტრატეგია. კარგით, მსმენელია ხალხზე. და სტრატეგიის შემუშავებაშიც მონაწილეობას ვღებულობთ. უნდა მიიღოთ მონაწილეობა. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ? საღამო მშვიდობის. გამარჯობა. გამარჯობა ჩემო. შვიდობიან ვანდას სურსურას ყველა საქართველოს და ქართველ ხალხს ყველას. გაიხარეთ. ერთი რა მინდა რომ ვთქვა. მოდი ამერიკას და ყველას მოვესვა, რუსეთს, ამერიკას. ჩვენ თვითონ გადავწყვიტეთ. გაგაშენა ღმერთმა რა. აკვირდება საძურა საქმე. გაგაშენა ღმერთმა. არ წვეთენ საქმეს. რა გინდათ ამერიკას? ჩვენ თვითონ გადავწყვიტეთ. გაგახარა ღმერთმა, ჩემო ბატონო. ჩვენი ხალხი, ჩვენი ხალხი ხო და რა გინდა ამერიკას ბოდიარი აქ? ბოდიარი და ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ საქმე კაცო ვაჭარო თქვენ გადავწყვიტოთ, რომ ჩვენ თვითონ არ ნამოვარკოთ, მანეთ თვითონ არ ნამოვიცეთ კაცო და
Ամերիկա գտագործ չեն და ჩვენ და ჩვენ გადაგვარჩიო ჩვენი ერთად ხოვნა გაგახარ აღმერთმა დიდი მადლობა ხო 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 ხო
ბუნებრივი ყველა უბნებში. რუამის ადამიანმა და ის ყველა იქიდან უშოთ რუამის ამა ამ სიაზე ამ იმას ყველაფერს ყოველ შეიძლება რომ აღიმართოს სამა. დიახ. რუბოლის რაღაც ხოე საკითხზე აგა აგე რა ვიყო საბედნეთი. არის კრიზისი საბედნეთ მომო კრიზისი მაგრამ თავის ეროვნულ საკითხზე გამოდიან მთელი ხალხი და ევროკავშირის გადაწყვეტილება საერთოდ. ეს ხელმა ხალხმა რომ ადევე დახმოს ას ამერიკის გადაწყვეტილებას და ას რუსეთის გადაწყვეტილებას დავეწყოთ ქართულ წინსვლის გადაწყვეტილებას. ეს სიტყვა შეიძლება იყოს. კი ბატონო. დიდი მადლობა, მადლობთ. მადლობთ. ვეთანხმები მე სულისკვეთებას აბსოლუტურად. მოდი ისე გავაკეთოთ რა, ვინმეს კი არ დავეთანხმოთ, ისენი დავითანხმოთ ჩვენ. ისენი დავითანხმოთ ამერიკაც, რუსეთიც, ევროპაც. დავითანხმოთ ჩვენ. ამერიკას და ევროპაზე საუბრობთ და მინდა ორი სიტყვით შეაფასოთ სააკაშვილი ობამას. ნება ქართველი ერის გამოხატული უნდა იქნეს. აუცილებლად. არჩევნებში უნდა მივიდეთ პატიოსნად. სახში კი არ უნდა დავრჩეთ რომ აა მაინც მიშა კაცო ხოლმე ერთი ნახა ერთი რასიზამ შენ გუბაზე რო გაგზებია მაგთავ ასე არ არისო და თითკრიტიკული ხარ გუბაზე არა ნუ ახლა გასებული მაქვს ეს თავზე რა მოისმინე მაგრამ პატიოსნად მივიდეთ იმ არჩევნებზე და ხმამებზე და თუ გააყალბეს პატიოსნად დავიცვათ ის ხმები გუბას შეაფასე სააკაშვილის და ობამას შეხვედრა და მაინტერესებს ისრაელი ირანი გასებული მაქვს ხო არა რა თითკრიტიკული ესე იგი ისრაელი ირანი თურქეთი რუსეთი ამერიკის შეერთებული შტატები ევროპა ყველაფერი პრობლემა ატურია შეიძლება ესე დათრიალდეს ციტა რა თქმა უნდა სამხრეთი აზერბაიჯანი და მით უმეტეს პასუხისგებლობა იზრდება ამ შემთხვევაში ხო ემოციური გადაწყვეტე მე ის არ მომწონს მე ის არ მევასება ის გულზე არ მესალმუნე დავამთავროთ ეს ამბავი ხო არა რატო შეიძლება ვიღაც ვიღაცეები გუბაზე მე რატო დავამთავრო მე თუ არ მომწონს მე რატო დავამთავრო ვინც არ მომწონს ეს არ ნაცმოძრაობა არ მომწონს არა შეიძლება იმდენად არ მომწონს კიდე ვიღაც ვიღაცეები არა მაქვს იმათი მე მათი საქმეების სიძულვილი მაქვს. თორე პირადი მტერი არც ერთი არ არის ნინო ჩემი. რა თქმა უნდა, ეხა აქ ასე ვარც უყველა ხო? ბევრისთვის პირადი მტრები არიან. არა, ეხა ეს მკვლელები, ბუტასი, ვაზარდაშვილი, ისინი მართლა ღმერთო მაპარტია. ისინი არიან ჩემი სამშობლოს მტრები, ეს უარესია ვიდრე პირადი. სანდროსი, რა თქმა უნდა, ეს არის რაღაცა, მე არ ვიცი მე რა ოჯახში გაიზარდეს და რა დედამშობა და რა ძუძუაწობა არ ვიცი. არის მსმენელი? საღამოშთებისა პირდაპირ ეთერში ხარ და უკვე ამ ზარის შემდეგ შეაფასე რა ხდება ჩვენს ქვეყნის გარეთ. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხარ? გამარჯობა. აქ გაიხსნა ისეთი ხმა რომ ჩვენ თურმე მოსვენებას არ ვაძლევთ ამერიკის შეერთებულ შტატებს. დავანებოთ თავიო. როგორ დავანებო ბატონო თვითონ გვიواردება აქეთ სახში. ჩვენ ხომ არ უواردებით იმათ არჩევნებში ხო არ უფასებთ რაღაც რაღაციებს ხო არ ნიშნავთ იქ ობამა ჩვენი დანიშნული ხო არა ის მაგ. არც ხები რა ასე აქენა გამომდინარე. კი არ დავანებოთ მოვიშოროთ ეს აბეზარი. აბეზარი მოყარებ ჭალებში. არ შეიძლება და თუნდაც რუსეთიდან თუნდაც თურქეთიდან ისინი არ უნდა ერეოდნენ საქართველოს შიდა საქმეებში. ჩვენ არ ვერევით მათ საქმეებში შიდა ერევიან. აი ეს მიდგომა უნდა ქონდეს. ესე იგივე თქვა იმ სმენელმა სხვათა შორის იმ ამ პათოსით თქვა მან. საკუთარი პრობლემები გეთანხმებით. საკუთარი პრობლემები უნდა მოაგვაროთ ჩვენ რა. ობამა ჩამიტარებს არჩევნ მე ისიც არ არ წახვიდე რა ცოტა ხარ ჩემო მეგობარო. მე ისიც არ მომწონს რა. სააკაშვილის ვიზიტის მერე ოპოზიცია და ხელისუფლება დაერია ერთმანეთს ობამა ჩემ სკენარი თუ ხელისუფლების სკენარი და პირიქით. ეს არის ცოტა პრიმიტივიზმია ესა რა. არავის სკენარ არის ისა რა. ვართ ხალხი და ერი პატივს გვცემენ, არა ვართ. ისე შემოგვივარდებიან სახში რამდენად შემოგვივარდებიან. ისე თავის მხარეზე. ისეთ გადაწყვეტილებებს მიიღებს ნებისმიერი სხვა ქვეყანა, რამდენად დაუშვებთ ჩვენ ამას? ვისკენარი ობამა ამას დავანებოთ რა თავი? არავისკენარ არის რა. ის არის თავის ქვეყნისკენ. და მისი ქვეყნის ინტერესების გამტარებელია. რატო შვება ის ამას?
ან პუტინი რატო შვება ამას, ეს არ არის ლეგიტიმური შეკითხვა. ეს არის მაპატიეთ, მაგრამ სრული, აი მეცნიერული ტერმინოლოგიით ვამბობ, პარაზიტული აზროვნება არის ეს, რამაც დაღუპა ეს ქვეყანა. არ გონია რომ ჩვენი პრობლემების მოგვარება შეგვიძლია. და სანამდე ასე ეგვიპტეში, ახლა მე კი არ ვამბობ რომ სისხლი და უბედურება ღმერთმა დაგვიპაროს, მაგრამ ეგვიპტელი ხალხი როცა გამოვიდა ერთი კვირა ამერიკის შეერთებული შტატები ისევ მუბარაკის ფარეზე იყო. მაგრამ რო დაინახეს რომ ეს ხალხი არ იხევს უკან კაცო. მერე იძულებული გახადეს იმ ახლა 80 მილიონი არიან ისინი და ჩვენ 3 მილიონი ვართ. ეს ამის ბრალი არ არის. 3 მილიონსაც შეუძლია საქმე გააკეთოს და 1000 კაცსაც შეუძლია 1000 კაცის გაკეთებული ციცის ისტორია ბევრი. მითუმეტეს საქართველოს პრინციპული არის. ჩემი მიდგომა ასეთია. ეთანხმები ჩემო კარგო. არ და განვავითაროთ ის აზრი, თითქოს ჩვენ ვიღაცას უარდებით ამ პირიქით ჩვენ მოვა. ის არ უნდა ჩაერიოს და ჩვენი მიდგომა უნდა იყოს და ჩვენ დამოუკიდებლო არ ჩავრიოთ და არც ჩაერევა რა. კარგი, დიდი მადლობა გუბას. რა მაინტერესებს? სირია გამორჩა ამ არეულდარეულ ვითარებაში. ეგვიპტე ახსენე. ჩვენი ხიბლები რაც ქონდა ადრეულ გაზაფხულზე გახსოვს ხო უფროსურად არაბული შემოდგომაზე არაბული გაზაფხული ასე შემდეგ მე ხაიცით როგორიც შტაბეშტებამ ჩვენ ეს არის მართვადი ქაოსი ეს არ არის უმართავი ქაოსი ეს არის პროცესი ყველაფერს გულისხმობს არ არის ეს მართვად მე გეტყვი ეს არის ეს არის პროცესი რომელიც ყველას ის პროცესი მე შეხოთეშურ თქვენთანაც ვიყავით როცა ტურნიში დაიწყო ჯერ ეგვიპტის ამბები არ იყო დაწყებული არაბული სამყაროს აქვს თავისი სპეციფიკა. ეს არის 32 სახელმწიფო, სადაც სახელმწიფო ენარი არაბული და ისინი თავიანთავს არაბებად თვლიან. მაგრამ ეს 32 ერთეული არ არის, ეს არის ერთი ნაცია, ერთი ერია. ტუნისში რო რაღაცა ხდება, ტუნის უფრო მეტი გავლენა აქვს ეგვიპტეში, ვიდრე გურიაში რაღაცა რომ მოხდეს, კახეთში იმას გავლენა არ აქვს. აი ასეთი პარადოქსია რა ხო რამხელა სივრცეა ის განაპირობებს რა თქმა უნდა ორ დიდ კონტინენტზე არის ხო არა აფრიკა და ახლო აღმოსავლეთი ხო აი იქ უფრო მეტი თანადგომის ხო ეს ფათაშურის ისლამის ნიშანთვისებაა ეს კოლექტიური რელიგია რა ძალიან უდგანა ერთმანეთ და სოციალურშიც გადასულია ეს და ყველაფერი ხო აი ძალიან საკურველია, ძალიან ღარიბი ქვეყნებია, მუსლიმური ქვეყნები, მაგრამ ადამიანები იქ უფრო ბედნიერად ცხოვრობენ, ვიდრე იგივე საქართველოში, იმიტომ რომ იქ ურთიერთ დახმარ, აი მე გეტყვი ერთ ამბავს რა, ხა წარმოვიდგინო ჩვენ ეს ჩვენთან. სირიაში მე როცა ვსწავლობდი, იქ არის ასეთი წესი, მეწვილმანეები რო არიან, ხო ის ქუჩაში რაღაცებს უყიდიან იქ, ფანქრებს, პასტებს, ბმგენს, ელემენტებს რაღაცებს, ხო არის მეწვილმანეები? სირიაში ეს ბიზნესი კონდათ ბრმებს. ანუ ბრმა იყო გამყიდველი. და როგორი წესი ეცი, მიდიხარ და ეუბნები რომ მინდა თქვა ერთი კოლოფი ასანთი. იმას იქ ფული ხურდა დაწყობილი აქვს და ისე უნდა აიღე ერთი კოლოფი. შენ აგდე ფულს და ხურდასაც იქიდან იღე. რამხელა ნდობა, ერთი კაცი არ არის მოტყუილებული. ეჭვიც არ არის. ჩვენ აი მაპატიეთ რა, ნურავის ნუეწყინება, მაგრამ ჩვენთან ეს შესაძლებელი არის. იმ დღესვე გაძარცვავენ იმ უბედურს. გვაქვს ჩვენ ასეთ თანადგომის უნარი? კარგი, შევაფასე. ამიტომ ის ერთმანეთზე დამოკიდებულია. მე ეს არ არის მართვადი პროცესი. შეთქმულების თეორიებს დავანებოთ რა თავი რა. ეს არის განწირული ადამიანის თეორიები, რომ უჩე მე მაინც ვეაფერს ვერ ვიზამ წამოწვევი სახში, შემეშინდება, იმიტომ რომ მასონებმაც გადამიწყვიტეს, ამერიკელებმაც რუსე, არავინ აფერს არ წყვიტავს. შენ წყვიტავ რა ყველაფერს, კაცი რო. არა, წყვიტა, წყვეთ, როდესაც ამის სურვილი გაქვთ, რომ მანამდე შეესაბამება წყვეთ რეალურად. ის იმეს კი არ დაუგეგმია იმ კაცმა თავი რო დაიწვა იქა იმაში, რა ქვია, ტურნიში. უბრალოდ ხალხი აყვა იმას და მერე წავიდა ეს არაბული აკლემ, წამოვიდა შეხოთაშორის ჩვენი სამეზობლოა სირია. შორი კი არ არის. თურქეთის გადაღმა ქვეყანა ჩვენი მეზობლის მეზობელია. სირიას სიტუაცია ალბათ გარკვეულად იმოქმედებს თემსოფლიოზე და ჩვენს რეგიონზე. მერმა და რა თქმა უნდა მოქმედებს. იცი როგორ არის საქმე? აი ეგვიპტეში ეგვიპტელ აჯანყებულ ხალხს ამერიკამ დაუჭირა მხარი. საბოლოო ჯამში რა მიიღო ამერიკა ეგვიპტეში? ისლამურმა პარტიებმა გაიმარჯვეს. ამიტომ არ არის ეს მართული.
ნუკჭირს ეს ავადმყოფობა, რომ ცერეულში დაგეგმეს, რომ არაბები უნდა აჯანყდნენ. არა, მესმის, მაგრამ არა, ამიარგიონები რომ აჯანყდნენ. მაგრამ შეიძლება ვითარება, რომელიც გამოვიდა კონტროლიდან. ხოსნე მუბარაკის დროს უფრო უკეთესი პოზიციები ჰქონდათ ამერიკელებს ეგვიპტეში, ვიდრე დღეს არის ეს. დაცადე, ცოტა ხანი შენ ამერიკელები ნუგეშინია რაღაცა. არა, არა, ვიცავენ. ნინო, აჰა, ჰოლივუდზე, ჰოლივუდის ცხვერპლი ნუ იქნებით რა. კარგი, კი ბატონო. ჰოლივუდის ფილმებში არის რო ზედა კოსმოსთან გადაგიღებენ, თმაზე თმებს იმას დაგიწვლიან და ასე. მოდი მაშინ მე საპირისპიროს გეტყვით რა. ჩვენ არ ვიცით რა არის ისლამი და მუსლიმური სამყარო. და როგორც ძველი სამართალი შეიძლება იყოს სამართალი. კარგი, მსმენელია ხაზზე და შემდეგ შეაფასე ამ ათი შეხვედრა, იმიტომ რომ საინტერესოა რა თქმა უნდა. კი, არაფერი, ძალიან მარტივი მესიჯი იყო ობამამ უთხრა მიშას, რომ შენ დემოკრატიული პროცესები რო დაიწყე, ფიზიკო, მიიღე ბოლომდე. ჩაატარე არჩევნებს წესიერად. უჩელებათო რა. ვისკენარი აღარ, არც არავისკენ არ არის ისა. არა, არა, არ გავინძრევით და სააკაშვილს დაუდასტურებენ, გავინძრევით და არ დაუდასტურებენ. უბას, იყო თუ არა საუბარი შენი ინფორმაციით და შენი ინტუიციით, იქნებოდა თუ არა იქ საუბარი და უნდა ყოფილიყო თუ არა საუბარი ირანის თაობაზე? ალბათ იქნებოდა. დაახლოებით როგორ ფიქრობ? ალბათ იქნებოდა. მე ინფორმაცია არ მაქვს ახლა, მაგრამ გამორიცხულია, რომ იქ არ ყოფილიყო ამაზე საუბარი. და რაზე იქნებოდა? და სააკაშვილი ივაჭრებდა იქა. მაგრამ კიდევ კარგი, ღვთისმადლით, ამერიკა არ საჭიროებს ჯერჯერობით, ყოველ შემთხვევაში დღევანდელი მონაცემებით, ეს ახლა სიზმარი კი არა, მე ასე ვარაუდობ. კიდე ესეც ხოლმე ამერიკას არ ჭირდება საქართველოს ტერიტორია ირანის დასაბომბად ან სამხედრო ოპერაციების საწარმოებლად, მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ სამი მხრიდან ირანი ჩაკეტილია ფაქტიურად: ავღანეთი, ერაყი და არაბეთის ზღვა. თუმცა ერთი რამეც უნდა გავითვალისწინოთ, ხო? ირანის ეკონომიკური და სამხედრო პოტენციალი თამოყრილია ჩრდილო დასავლეთში, ჩვენთან ახლოს. ხო, მე ახლა რო გითხრათ სიმართლე და პრინციპში თქვენც რო ჩაებათ ახლა საუბარში, შეიძლება ვიმარჩიელოთ ჩვენ. მე მაინც იმედი მაქვს, რომ ერთადერთი გამოსავალი აქ არის ირანმა უნდა დაიხიოს უკან. სხვა გამოსავალს მე ვერ ვხედავ, ისრაელი ვერ დაიხებს უკან. ისრაელი ვერ დაუშვებს ირანის ატომურ ბომბას. ისლამის ცოდნე ხარ და ფიქრობ, რომ ეს ირანურად შესაძლებელია, რომ ირანი დაიხებს? ირანი არ არის ერაყი. მე შეურაცხყოფას არ ვაყენებ ერაყს, მაგრამ ერაყი არის ხელოვნური სახელმწიფო. ერაყში არის სამი დიდი დაჯგუფება, რომლებსაც ფაქტიურად ერთმანეთის სისხლის დალევა უნდა, მაგრამ ირანი ეს არის პასუხისგებელი ქვეყანა. ეს რეგიონალური ლიდერია, რეგიონალური სუპერსახელმწიფოა, ხო? და სწორედ ამ და სახელმწიფოებრიობის დიდი გამოცდილება აქვს და ახლა კულტურის აკვანი არის, ერთ-ერთი ცივილიზაციის აკვანია, მე იმედი მაქვს. კაი, მაშინ შენ ამბობ, რომ ალბათ იქნებოდა და დაუშვათ ამ საკითხზე, აბა რაზე იქნებოდა საუბარი? იცი მიშა, მე ასე ვაპირებ და არ მჭირდება შენი საქართველო? საუბარი შეიძლება, საუბარი შეიძლება ყოფ. მე არ ამგონია, რომ ობამას ეთქვა ეს მისთვის. აა, ეს დაიწყებდა. არა, არა, ობამასთან ამ თემაზე არ იქნებოდა. 15 წუთი გაგძლდა, ხო? ახლა 15 წუთი ძალიან ძვირია. 15 წუთი მოკითხობს უნდა ხანდახან ჩვენ. და სწორედ ეგ არის. მე ვფიქრობ, რომ სხვა მოთხრა. სამამდე ან შეხვდებოდა მას, ამამდე ეტყობა დაამუშავეს იქ მიშა. ამანო მე ვფიქრობ, რომ ეს ვერ ივაჭრებდა ახლა. ნუ ახლა ეს ვაჭრობაც აღარ არის, შანტაჟზე იქნებოდა. და გუბა, საერთოდ ეს პრობლემა ირანი ხო არ იყო გამსაზღვრელი ამ შეხვედრის? არ მითხრა დემოკრატიული პროცესები იყო? ერთ-ერთი, რა თქმა უნდა. კარგი, სვენელია ხაზე, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა, მოგესალმებით, გამარჯობა ნინო. გამარჯობა. გამარჯობა. უბრალოდ ერთი კითხვა მაქვს, რამდენად თქვენი აზრი მაინტერესებს ძინავდობების მოძრაობასთან, რამდენად მოიაზრება ამ თქვენ კოალიციაში არამენაირი თანამშრომლობა მათთან და საარჩევნო სიებთან დაკავშირებით, როგორც ბატონი სოსო მარჯავიძე იძახის, რომ უნდა ჩატარდეს კარდაკარის და უშ აღრიცხვანობა ჩატარდეს, ხო, საქართველოში? რამდენად დაშვებული არის თქვენი თანამშრომლობა და რა ფორმით შეიძლება, რომ ეს ყველაფერი მოხდეს, თუ შეიძლება, რომ გავხდეთ ამაზე პასუხი? არანაირი აკრძალვები მე გითხარით, არავითარი თვით აკრძალვების ფუფუნება არავის არ აქვს საქართველოში, არავითარ შემთხვევაში. მე ვფიქრობ, რომ ვითარება განსაზღვრავს ამას. ურთიერთობას? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. მე ვთვლი, რომ თუნდაც კონსულტაციების რეჟიმს აფერი არ უშლის ხელს,
თანამშრომლობას აქვს ძალიან დიდი ამპლიტუდა, დაწყებული კონსულტაციები, დამთავრებული ბლოკით. ნახოთ რა ვითარება. მე ერთ რამესაც ვიტყვი თქვენ შეკითხვიდან გამომდინარე რა. აი მე მგონი თქვი კიდევაც ხო? სხვა ვითარება შეიქმნება თუ აი თუ ის საფრთხეები ამოქმედა, რაზე და ჩვენ საუბრობდით საგარეო საფრთხეებს. მაშინ ჩვენ ყველას მოგვიწევს ერთად დადგომა. აუცილებლად. მაინც და მაინც ერთად მაშინ უნდა დავდგეთ, როდესაც ეს საფრთხე იქნება რეალური. მე ვთქვი ერთი კონკრეტული მაგალითი. ხო, სხვა რაღაცებიჩი, შეიძლება ეს საფრთხეები არ იყოს, მაგრამ ქვეყნის შიგნით შეიძლება ისე წავიდეს საქმე, რომ სხვა ვითარება შეიძლება მივიღოთ. საქართველო არ არის პროგნოზირებადი ქვეყანა. სამწუხაროდ. სამწუხაროდ, ჩვენ და საუბედუროდ. ხო? ამიტომ მე წინასარ ვერაფერს ვერ გეტყვით, ახლა დღევანდელი მონაცემებით ბლოკის გაფართოება დღის წესრიგში არ ადგას. ხო, მაგრამ პოლიტიკაში თვითაკრძალვები არ არსებობს და არ ამართლებს ხოლმე რა. არა, აქ იცით როგორი სიტუაცია ხა რა, დასამალია ყველა მიცის, რომ წინააღმდეგობის მოძრაობასთან გარკვეული ურთიერთობები აქვს, მაგრამ რისი თქმა მინდა, ეს ისე არის ჯერდეს. მე სანიკიძე ვადასტურებ ამ ეთერით, ვადასტურებ ჩემ ღრმა სიმპათიას წინააღმდეგობის მოძრაობის მიმართ. მე ეს უფლებამოსილება მაქვს, რომ თქვა ახლა მე ჩემ თავზე ადამიანი ჯერ აგებს თავის თავზე პასუხს და მე პოლიტიკურ ორგანიზაციაზე, ხო? გუბას პრობლემა მე პირადად, რა ვიცი, ახლა ეს რაღაცას ნიშნავს, მე მგონი, ხო? უნდა ცირეს. მე ვადასტურებ ჩემს ღრმა სიმპათიებს წინააღმდეგობის მოძრაობასთან. გუბას, იცით რა არის, აქ არ არის იმაზე საუბარი, ეს ჭირდება წინააღმდეგობის მოძრაობას, თუ ეს ჭირდება დაუშვათ რაღაცა. აქ არის საუბარი, რომ ეს საქმეს ჭირდება. საქმეებია. თორე წინააღმდეგობის მოძრაობა თავის საქმეს აკეთებს, განუყრელებს. ხო. ეს საერთო საქმეს ჭირდება. რა თქმა უნდა. გისმენთ? არის მსმენელი. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ? გისმენთ? არ მესმის. ჰალო. დიახ, გისმენთ, წარმოვიდგინეთ. ჰალო. გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ? მისმენთ? დიახ, გისმენთ. გამარჯობათ, ქალბატონო ნინო, გამარჯობათ ბატონო გუბას. გამარჯობათ, ჩემო ბატონო. დიდი მადლობელი ვარ თქვენი ნამდვილ ქართველობის გამო და დიდი მადლობელი ვარ თქვენი ნამდვილ ქართველობისა და კარგი საუბრისათვის. ძალიან დიდი მადლობელი ვარ. მადლობ ჩემო. ეხლა რამე და კითხოთ ბატონო გუბას, შეკითხვა თქვენთან მაქვს. დიახ. ხომ არ შეიძლება ჩვენმა მეგობარმა თურქეთმა თავისი საკუთარი გვარსახელები დაუბრუნოს ქართველებს, რომლებიც იქ ცხოვრობენ. თავიანთ მიწაწყალზე რომ ცხოვრობენ, ქართულ მიწაწყალზე, ყოფილ ქართულ მიწაწყალზე. ეს ერთ საკითხი. დიახ. და ხომ არ შეიძლება ჩავთვალოთ, რომ თანდათანობითი თურქეთიზაციის ისტორიული მეხსიერების გამო თანდათანობითი თურქეთიზაციის განსხვავება აქვს თურქეთის სახელმწიფოს, ჯერ აზიზიეს მეჩეთის მშენებლობა, მერე ორმაგი მოქალაქეობა თურქი მოქალაქეებისა სააკაშვილს რომ მიუცია, მეორე მოქალაქეობა კიდევ აგრეთვე თურქული უნივერსიტეტი. საერთოდ აი ახლა მე ვხედავ, რომ ბევრი სახელმწიფო, მათ შორის გერმანიაც, ომის გზით და ძალისმიერი მეთოდებით თავიანთი ზეგავლენის გავრცელებას ვეღარ ახერხებენ და აი მშვიდობიანი ინვერსია და მშვიდობიანი გაფართოება სურთ თავიანთი ზეგავლენის, თავიანთი ინტერესების გავრცელება მეზობელ სახელმწიფოებზე. ეს ხომ არ არის? შეკითხვა ეს იყო, დავამთავრე. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო შეკითხვა იყო. მე ერთ რამეს გეტყვით, მეც ამ ჭკუაზე ვარ და ასე ვფიქრობ და ასეც არის ალბათ, ხო? რომ თანამედროვეობა 21 საუკუნე არის, მეორე მსოფლიო ომის შემდეგ გამოიცვალა მიდგომა, ანუ ომი აღარ არის პოლიტიკის გამწვავების მეთოდი. დღეს ეკონომიკები ებრძვიან ერთმანეთს, ამაში გეთანხმებით აბსოლუტურად და იმაშიც გეთანხმებით, რომ გერმანიამ რაც ვერ მოახერხა პირველ მსოფლიო და მეორე მსოფლიო ომში, იმას ახერხებს თავისი ეკონომიკით. ახლა გესმით ხო, რომ მთელი ევროპა უკვე მთლიანად გერმანიაზეა ჩამოკიდებული ეკონომიკურად და ძალიან დამოკიდებულია უკვე გერმანიაზე, ხო? ასე მუშაობს დღეს თანამედროვე სამყარო, ასე მუშაობს ყველა დიდი სახელმწიფო, მცირე სახელმწიფოებიც ასე მუშაობენ, თავისი გავლენის სფეროების მოპოვება. რასაც ადრე ტყვით ვერ შვებოდნენ და ზარბაზნით ვერ შვებოდნენ, დღეს შვებიან ეკონომიკის გავლენებით, ხო? გეთანხმებით ამაში. ხა რა შეეხება თურქეთის პოზიცია საქართველოსთან დამოკიდებულებით? რა თქმა უნდა, თურქეთი, რა თქმა უნდა, ნებისმიერ ჩვენი მეზობელი შეეცდება, რომ გავლენები მოიპოვოს საქართველოში, მაგრამ
და ეს აბსოლუტურად ნორმალური არის თანამედროვე მსოფლიოში, რომ ძლიერი ყოველთვის, ეს ბუნების კანონიც არის, ახლა დარვინისტები არიან, ხო, ეს უღმერთოები და დარვინიზმი ეს არის რა, ბრძოლა გადარჩევისთვის. როგორც ჩანს, დარვინიზმს ყველაზე უფრო პოლიტიკა ამართლებს, იმიტომ რომ ზნეობა თანამედროვე სამყაროში ძალიან მოიკოჭლებს. დღეს არის ვინც ძალა აქვს და ვისაც კუნტები აქვს, ვისაც ძლიერი ეკონომიკა აქვს, ვისაც ძლიერი თქვათ დიდი ფული აქვს, ის შვება ამას, ხო? ის სახელმწიფო მდიდარი ქვეყნები ცდილობენ გადაყლაპონ სუსტი და ღარები. მაგრამ ჩვენ რა ვშვებით ამ დროს? ჩვენ ყოველთვის თურქები რას იზამენ? ჩვენ თურქებს ვერ გადავარწმუნებთ ვერასდროს. ისევე როგორც რუსებს ვერ გადავარწმუნებთ, ხო? ეს მათი საქმეა. ჩვენი საქმე რა არის? ჩვენი საქმე ეს რო არ მოხდეს, აი ის ხიფათები რა თქვენ ბძანეთ და ამ ხელისუფლება, ეს ხელისუფლება ყველანაირად ცდილობს, რომ აქ ანტითურქული განწყობები წამოიწიოს, დაპირისპირება წამოვიდეს, ერთი ორი კაცი გაილახოს რელიგიური ნიშნით, რაც აქამდე არ ყოფილა არასდრო ჩვენს ისტორიაში, ხო? ჩვენი ამოცანა რა არის? ეს ხელისუფლება უნდა მოვაშოროთ და ჩვენ ჩვენი ინტერესები უნდა დავიცვათ. ძალიან მარტივია ეს. ჩვენ რა ვშვებით, თორე ისინი რა შვებიან? კარგად იცით, ჩემო ბატონო, თქვენ აშკარად გეტყობათ და ჩახედული გიხართ ამ საქმეში და კარგად ვიცი მეც. ჩვენ რა ვშვებით, ჩვენ როგორ ვიქცევით? კიდე ვიძახებ რა, არა, არჩევნები მაინც გაყალდება და მე ახლა არ მივალ სახში და მიშა ისევე დაიმკვიდრებს. კაცმა გამოგვიცხადა სინგაპური იქნებითო. და სინგაპური არის სახელმწიფო, რომელიც ნაცია არ არსებობს. თითოროლა სახელმწიფო, აი მაგალითად მაღალ განვითარებული შვეიცარია არის. შვეიცარია არ არის ჩვენთვის სანიმუშო ქვეყანა. შვეიცარია არის სახელმწიფო, მაგრამ ნაციათ ვერ ჩამოყალიბდა. იქ 4 ეთნიკური ერთეული აქვს, კიცეთ აქვს იქ განაწილებული გავლენები და 4 სახელმწიფო ენაა და ასე შემდეგ, ხო? ჩვენ რა გვინდა? სინგაპური გვინდა და ქვეყნის ეროვნული სახელმწიფო გვინდა. ეს უნდა გავარკვიოთ ჩვენ რა. თუ სინგაპური გვინდა, აგერ არის მიშა და აკეთებს ამას. და ეს მისი ცხელი ჭუის ბრალი კი არ არის. არსებობს ტრანსნაციონალური კორპორაციები, რომლებიც საერთოდ სახელმწიფოებრიობებს ებრძვიან. მარტო ქართულს კი არა. საერთოდ სახელმწიფოებს ებრძვიან. გუბას აქტიურობის დრო დადგა. რას აპირებს თქვენი გაერთიანება როდიდან ალბათ 15 თებერვლის შემდეგ და კიდევ ერთი, როდესაც სამკითხვას როგორ აპირებთ არჩევნებში გამარჯვებას, პასუხი უშუალოდ ბიძინაევანიშვილისგან არის. არა კონკრეტიკა, არამედ ზოგადი. ყველაფერი კარგად იქნება. როგორ ყველაფერი კარგად იქნება? გუბას. როგორ და ჩაოლებრივად, ნინო, წინა მონაცემები. იმიტომ რომ შენ ადამიანებს ეუბნები, მაპეტე შენ ადამიანებს ეუბნები, რომ უნდა გამოხვიდეთ, იმიტომ რომ ადამიანები გამოვიდნენ, ძალიან ბევრი რამ თქვენზეა დამოკიდებული. აბა რა. ეს არის ჯადოსნური წრე, შეკრული, იმიტომ გაკისრებ ძალიან დიდ პასუხისგებლობას. რას აპირებს, რას გთავაზობ? მე ისევ გავიმეორებ, ვუბრუნდები პირველ შეკითხვას, სადიყავით ამბა. ეს არ ნიშნავს, რომ ეს აწი გაგძლდება, რომ მე ახლა გამოვედი, მე კიდე დავიკარგები, მე არა. სხვა სტადიაში გადავედით უკვე ჩვენ. ჩვენ საქმე გვაკასაკეთებს. რა სტადია არის ის, რომ აიწიოს ტემპერატურა და არჩევნები მოვიგოთ, არჩევნები. გიბადები, მაგრამ მანამდე ჯერ ოფისებიო, მე ისო, მე აი საქმე. ნინო, ერთი წუთი არსებობს ფორმულა. ჩვენ რაც უნდა გავითვალისწინოთ. ნაციონალური მოძრაობა, რომელიც რა ვიცი, ახლა მე შეიძლება ვწდებოდე, მაგრამ არ ამგონია, რომ ვწდებოდე. ნაციონალური მოძრაობა არის ანტიხალხური და ანტიქართული მოძრაობა და პოლიტიკური ორგანიზაცია. რითი გჯობია ის? მოდი დავთვალოთ ასე, რატო გვერევიან სულ? პირველი ეს არის, რომ მათ აქვთ უნარი ორგანიზების. და ამ ორგანიზებას პლუს მათი უზნეობის ხარესხი. რა უნდა დაუპირისპირო ახლა ამას? ამას უნდა დაუპირისპირო ზნეობა, ოღონდ ასევე ორგანიზება. ორგანიზების გარეშე მე მინახავს და ვიცი რა, გაერთიანებებში წყופილვართ, ის ყופილო დაგვისვია საკითხი, ამას როგორ ვაკეთებთ, რანაირად კეთება? მიადგები და არავის აფერი არ აქვს. ყველა გენერალია, ყველა მარშალია. მადლობ გუბა, სამწუხარო ჩვენი დრო ამოიწურა. ჯარისკაცები ჭირდება ამას და ოფიცრობა ჭირდება ამ საქმეს. ორგანიზება ჭირდება. ამიტომ იყო რა, ოფლი და სისხლი ვაქციეთ მეც, ახაშარტავამაც, რეზუშავიშვილმაც, ხონებულმა ნიკომაც, რომ შეგვექმნა ისეთი ორგანიზაცია, რომელიც
სუ ცოტა წინააღმდეგობას მაინც გაუწევდა ნაცმოძრაობას და ფორუმი უფულოდ და უიმისოდ გაკეთდა. ხირსეული მებრძოლი ხალხი არიან ფორუმში და ამის სრულ რეალიზებას მოახდენთ ახლა ჩვენ ამ დიდსაერთო მაგაში გეთანხმებით რომ ჯარისკაცები და ოფიცრები უნდა ვიყოთ, მაგრამ იცით რა არის სურვილი გვაქვს, უკვე რომ გენერლებიც ყავდეს ნორმალური რა. კი, აუ უკვე მოვიდა იმის დრო რომ გენერალიც ყავდეს ნორმალური. დიდი მადლობა გუბას, იმედია ამდენი ხანი აღარ დაიკარგებით და ძალიან მალე ისევ გესტუმრებით. აბა თუ რამე გაწყვეტით. პირიქით, პირიქით, იმიტომ რომ ინტენსივობას, დინამიკას ყირდებით და აქედან გამომდინარე ჩვენ შეხვედრებიც უფრო უნდა გავხდეს. მადლობთ რომ გისმენდით, მე კვირა და გემშვიდობებით. მედია კავშირი ობიექტივი კი 24 საათის რეჟიმში იმუშავებს თქვენთვის. ნახვამდის.